საღამოში დაგესმეგობრებო, დღეს ჩვენ ვატარებთ მორიგ სემინარს, უფრო სწორედ ვებინარს, რადგანაც ზუმის პლატფორმაზე ტარდება ტრადიციულ ვებინარს პოლიტეკონომიური საუბრები. ამ ვებინარის ფორმატში გვაქვს ძალიან საინტერესო მოხსენება, რომელიც ავტორიც გახლავთ პროფესორი ვლადიმერ გლონტი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი. Ის წარმოადგენს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტს. Ის წლების განმავლობაში იყო ეკონომიკის და ბიზნეს ფაკულტეტის დეკანი, ამჟამად არის უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის ხელმძღვანელი. მან შემოგთავაზა საკმაოდ აქტუალური თემა, არც დიდი ხნის წინ მსგავსი თემა ჩვენ განვიხილეთ, მაგრამ ეს ისეთი თემა, რომელიც თავის აქტუალურობას არ კარგავს და უფრო მეტიც იმდენი ისეთი სიღრმე აქვს, რომ რამდენიც არ უნდა ჩავატაროთ ვებინარი, მაინც დარჩება ისეთი საკითხი, რომელიც გახლებისთვის არის მნიშვნელოვანი. კერძოდ, რაზეა საუბარი? თემის სათაურია რეგიონალიზმი და ქვეყნის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობა, ანალიზის შეფასება, პერსპექტივები. ჩვენი სემინარი ტარდება ტრადიციულად ორსაათიან რეჟიმში. ერთი საათამდე დრო მიეცემა მოხსენებულს, რომ მან წარმოადგინოს თავის სლაიდების გამოყენებით მოხსენების ძირითადი შედეგები, თავისი კვლევის ძირითადი შედეგები, და შემდეგ უკვე დარჩენილ ერთ საათში ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას კითხვა-პასუხის რეჟიმში. მაგრამ რადგანაც ვებინარია, ვებინარის მონაწილეებს ვთხოვ, რომ გამოიყენეთ ვებინარის სპეციფიკა. ამ კითხვის დასმისთვის არის თქვენს პანელზე, კომპიუტერის პანელზე ძალიან კარგი ფანჯარა, მწვანე ფანჯარა, რომელსაც აწერია share screen, არაბოდიში Q&A, questions and answers, და questions and answers-ი მოგწერა თქვენი შეკითხვები ან კომენტარები. შეიძლება გამოიყენოთ მეორე ფანჯარაც, რომელსაც აწერია chat. მოკლედ, ყველა მაგ შესაძლებლობა მაქსიმალურად გამოიყენოთ და აბა გისურვებთ საინტერესო საღამოს. ბატონო ლადო, თქვენი დრო ჩაირთო, შეგიძლიათ გააკეთოთ პრეზენტაცია. მადლობა. მოგესალმებით, პატრიციულო კოლეგებო, ბატონო ლადო. ბატონო, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა დასაწყისში მოახსენო საქართველოს ეროვნულ მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოს, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორს ვლადიმერ პაპავას ამ შესაძლებლობისათვის, აი ამ ძალიან საინტერესო ფორმატში მონაწილეობის მიღებისათვის. Da, ასევე უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას მონაწილეებს, ვინც გამონახეთ დრო და შესაძლებლად მიიჩნიეთ ჩვენს დღევანდელ სემინარში მონაწილეობის მიღება. როგორც ბატონმა ლადომ აღნიშნა, ჩვენი დღევანდელი მოხსენების თემა გახლავთ რეგიონალიზმი და ქვეყნის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობა, ანალიზი, შეფასება, პერსპექტივები. მართლაც გრავლისმომცველი, თითქმის ამოუწურავი პრობლემატიკა და თქვენის ნებართვით დღევანდელი რამოდენიმე საათი თქვენის ნებართვით ამ პრობლემატიკაზე გვინდა, რომ თქვენი ყურადღება შეაჩეროთ. კოლეგებო, მეგობრებო, დამეთანხმებით, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარების თანამედროვე ეტაპზე ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობა, რეგიონული განვითარება საქართველოს საზოგადოებრივი განვითარების ერთ-ერთი აქტუალური პრობლემაა. ეს პრობლემა არ შემოიფარგლება მხოლოდ საფინანსო, ეკონომიკური, კულტურული ან პოლიტიკური ცხოვრების საკითხებით, არამედ მოიცავს საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროს და ასპექტს. დღეს
როდესაც ქვეყანაში ჯერ კიდევ არსებობს საფინანსო ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკური წინააღმდეგობები ცენტრი რეგიონი წრფის გასწვრივ, წინააღმდეგობები და კონფლიქტები და ამის გამო დარღვეულია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, როდესაც აი ამ პრობლემის მოგვარების კონტექსტში უნდა განხორციელდეს ცენტრსა და რეგიონებს შორის პოლიტიკურ უფლებამოსილებათა გადანაწილება ობიექტური გარდაუვალობით პრიორიტეტული ხდება ქვეყნის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის, რეგიონული განვითარების კონცეპტუალური ასპექტების კვლევა, დაგეგმვა და სტრატეგიული ამოცანების განსაზღვრა. ცნობილი ფრანგი ინსტიტუციონალისტი მორის ორიუ ამბობდა, რომ ნებისმიერი საზოგადოების განვითარების ისტორია სულ უფრო ემსგავსება ინსტიტუტების ისტორიას. ამ აზრის გათვალისწინებით გარკვეული დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე საქართველოს საზოგადოებრივი ტრანსფორმაციის საბოლოო წარმატება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული სოციალურ-პოლიტიკური, საფინანსო-ეკონომიკური ინსტიტუტების ქმედით უნარიანობაზე. ანუ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, რამდენად ადეკვატური არის არსებული ინსტიტუციური წესრიგი იმ პრობლემებთან, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. რამდენად ხელს უწყობს საფინანსო, ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური, კულტურული, მათ შორის საგანმანათლებლო ინსტიტუტები ქვეყნის წინაშე არსებული პრობლემების გადაჭრას. აი ამ თვალსაზრისით პოსტსაბჭოური პერიოდის საქართველოში მრავლად ხდებოდა და საფუძვლად დღესაც ხდება ინსტიტუციური ამორფულობის, პოლიტიკური ინსტიტუტების დისფუნქციონირების მაგალითი. და ეს სწორედ ასეთ არასასურველ ფონზე ყურადღებას იმსახურებს რეალობად ქცეული რიგი ორგანიზაციული პოლიტიკური ინოვაცია, რომელიც განახორციელა ხელისუფლება ბოლო წლების მანძილზე, მათ შორის დეცენტრალიზაციის და რეგიონალიზაციის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ მიღებული არის ქვეყნის კონსტიტუციის ახალი რედაქცია, სადაც ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის საკითხი გადატანილია, ანუ ღიად არის დატოვებული ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ტრანზიტული ეკონომიკის ქვეყნებში მიმდინარე რეფორმებს შორის, რა თქმა უნდა, ცენტრალური ადგილი უჭირავს დეცენტრალიზაციას. თავისი ბუნებისა და შინაარსის მიხედვით დეცენტრალიზაცია უაღრესად რთული პროცესია და მოიცავს ისეთი სახელმწიფოს მიერ ორგანიზებული ღონისძიებების ერთობლიობას, რომლებიც უზრუნველყოფს ეფექტიან პოლიტიკურ, ფისკალურ და ადმინისტრაციულ ცვლილებებს. ისიც უდავოა, რომ დეცენტრალიზაცია შეუძლია მძლავრი ბიძგი მისცეს ქვეყნის ყველა მიმართულებით განვითარებას, მათ შორის რეგიონულ დონეზე. თანამედროვე თეორიასა და პრაქტიკაში გამოიყოფა დეცენტრალიზაციის რამოდენიმე ფორმა, რომელთა შორის არსებული განსხვავება უკავშირდება სახელმწიფო პოლიტიკის გავლენის დონის, აი ამ გავლენის ხარისხის შეფასებას. და იმის მიხედვით, თუ დეცენტრალიზაციის რომელი მეთოდი არჩეული და დეცენტრალიზაციის მეთოდები მოგეხსენება, სადაც დეკონცენტრაცია, დელეგირება, გადაცემა, შეიძლება შევაფასოთ კონკრეტული ქვეყნის პოლიტიკური, ადმინისტრაციული და ეკონომიკური სტრუქტურა. აი ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ამასთან დაკავშირებით ორი პოზიცია ერთმანეთისაგან განსხვავებული მიდგომა განიხილებოდა. პირველი მიდგომით ყალიბდებოდა მოსაზრება, რომ მომავალში იქნება შენარჩუნებული ქვეყნის ტერიტორიული ადმინისტრაციული მოწყობის უნიტარული ვალი. Ну и зря ჩვენ მემკვიდრეობა ვთქვათ საბჭოთა წარსულიდან დაახლოებით. მეორე პოზიციის მიხედვით
teritoriului moțobis tapuzulat, nici neven, nici nevne, dar resați nici nevs, cu atât rig colegebi, federalismis principes. Am ori poziții, da, irispirevisa să ceamu calibrebulma, ucietoba, politicul, socialul, economicul, probleme bisor, tu cuanza, canapitoba. Am dom, es problema, es sacri, gansa cu trebuit curadreba. Ara standardul midgomev sacri. No, nișan dobliviarul, garbo, istoriul etapze, zlier de voda, federalismis, principes de sacri, cipos, teritoriul, administrațiul, tot hobis, mimar țarzo gadoebis, azris, pozitivuri mitgoma. Deci, cu atâta pirodesați, სახელმწიფოს მიერ აცხადო დეკლარირებული ასიმეტრიული ფედერაციის შექმნა. შემდგომ ამ პროცესის თქვა გარკვეული ნიველირება მოხდა. თუმცა ეს პოზიცია დღემდე ნარჩუნდება საქართველოში ფედერალური ურთიერთობების მოდელის ჩამოყალიბება და შექმნა. ამ პრობლემის მოგვარება დღესვე მოითხოვს ყურადღების გამახვილებას ისეთ პრობლემებზე, როგორიცა ადმინისტრაციულ ტერიტორიული მოწყობის ისეთი მოდელის შემუშავება, რომელიც უზრუნველყოფს საფინანსო, ეკონომიკური და სოციალური სფეროების ეფექტიან განვითარებას, სახელისუფლებო დონეთა შორის ურთიერთობების ქართული მოდელის რეალიზების საფინანსო, ეკონომიკური საფუძვლებისა და მექანიზმების კონკრეტიზაციას, ქართული საზოგადოებისა და სახელმწიფოს განვითარებაში ეთნოპოლიტიკური ფაქტორების ადგილის განსაზღვრას, შინაგანად არაწინააღმდეგობრივი სოციალურად ეკონომიკური და ეთნოპოლიტიკური სინამდვილის შესაბამისი რეგიონალიზმის ნორმატიულ სამართლებრივი ბაზის ფორმირებას, საქართველოს რეგიონების ტიპიზაციის საფუძველზე სახელმწიფო რეგიონული საფინანსო ეკონომიკური პოლიტიკის ფორმირებას. Ქართული მეცნიერება აქტიურად იკვლევს აღნიშნულ საკითხებს და აკადემიკოს ვლადიმერ პაპავას, აკადემიკოს სავთანდილ სილაგაძის, აკადემიკოს მიხეილ ჯიბუთის, პროფესორების ნოდარ ჩიტანავას, ეთერ ხარაიშვილის, ევგენი ბარათაშვილის, დიმი დედიანაშვილის, ნიკოლოზ ჩიხლაძის და სხვების მიერ შესწავლილია ჩვენს ქვეყანაში რეგიონალიზაციის, მათ შორის ფედერალიზმის ჩამოყალიბების პროცესების, როგორც ზოგადი, ასევე რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის აი ამ ჩემ დღევანდელი მოხსენების ფორმატში, საფინანსო ეკონომიკური ასპექტები და შემადგენლობები. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, როდესაც ფედერალიზმის სამართლებრივ პოლიტიკურ ვთქვათ შემადგენლებზე საუბრობთ, აქ შეუძლებელი არ გავიხსენოთ ის ნარკვევები, ის ვთქვათ გამოცდილება, რომელიც შექმნილი არის პროფესორ გიორგი ხუბუას, პროფესორ გიორგი გოგიაშვილის, ოთარ მელქაძის, რა თქმა უნდა, ავთანდილ დემეტრაშვილის და სხვების მიერ. აი ამ ნაზრების ვთქვათ შეფასების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია შემდეგი მომენტები გამოვიყენოთ. უკვე შემდგარ სახელმწიფოებში საფინანსო, ეკონომიკური და პოლიტიკური უფლებამოსილებების, საქმიანობის სფეროთა რესურსების გამიჯვნა ცენტრსა და რეგიონებს შორის სტაბილურია, მკვეთრად განსაზღვრულია კონსტიტუციით და სხვა სამართლებრივი სისტემით და, რაც მთავარია, მრავალწლიანი პოლიტიკური ტრადიცია. ასეთ მოდელებში პოლიტიკური მოქმედებები განისაზღვრება მკაფიოდ დადგენილი და ყველასათვის ერთნაირად მისაღები თამაშის წესები. ისინი წარმოებულია არსებული სახელმწიფოებრივი ინსტიტუტები. საქართველოში ასეთი კავშირები სავსეა წინააღმდეგობები. აქ ხდება, ჩვენ შემთხვევაში ხდება რეგიონალიზმის, ფედერალიზმის, ინსტიტუტების,
spontanuri formireba mindinare politicuri procese spirodeci. Sadat dominireba dia politicuri eliti supirate sobebi da resurse. Საქართველოს სამართლებრივი სისტემა სუსტად აღწერს ამ ინსტიტუტების შექმნის და ფუნქციონირების სქემებს. რადგანაც შეიცავს ზოგად და არაერთმნიშვნელოვანად ინტერპრეტირებად მითითებებს ხელისუფლების სხვადასხვა დონეებს შორის უფლება მოსილებათა გადანაწილების შესახებ. ის მცირედით, რაც კონსტიტუციით და შესაბამის სამართლებრივ ნორმატიული აქტებით არის განსაზღვრული, ყოველდღიურ ცხოვრებაში გარკვეული ხარვეზი მუშაობს. აღნიშნული არაქმედი თუნარიანობა განპირობებულია აგრეთვე საზოგადოებაში თანხმობის არარსებობით ქართული სახელმწიფოს როლის, უფლებებისა და მოვალეობების შესახებ აი ამ სფეროში. აი, კონსტიტუციის მიღებით დაფიქსირდა მხოლოდ სახელმწიფო ხელისუფლების დეცენტრალიზაციის იდეა. ქართული რეგიონალიზმის და ფედერალიზმის სამართლებრივი საფუძვლების არამდგრადობის მიზეზი აგრეთვე ისიც გახლავთ, რომ საქართველოში ფედერალურ სისტემას ჯერჯერობით არ გააჩნია თვითონ მყარი საფუძველი თვითონ საზოგადოებაშიც კი. ეს პროცესი მიმდინარეობს და ეს ურთიერთობები თქვა ყალიბდება არაორგანულად და წარმოადგენს საზოგადოებრივ მოთხოვნაზე პასუხს, რომ განხორციელდეს სახელმწიფოებრივი უფლებამოსილების დეცენტრალიზაცია. მოცემული მოხსენებით მე მინდა, რომ ჩვენ დღეს განვიხილოთ, რამდენად პერსპექტიულია საქართველოში ფედერალური ურთიერთობების ფორმირების იდეა, რამდენად პასუხობს ის ჩვენ პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციოკულტურულ და ასე შემდეგ მოთხოვნებს. საქართველოში ფედერალური ურთიერთობების ჩამოყალიბების და ფორმირების საერთო მდგომარეობის ანალიზი უფლებას გვაძლევს მტკიცებისათვის, რომ განსაკუთრებულ სფეროში გარდაქმნებს აქვს არათანმიმდევრული ხასიათი, რაც ვლინდება საკუთრების ურთიერთობების გაუყოვნებლობაში, საბიუჯეტო ურთიერთობების წინააღმდეგობაში და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკაში აღინიშნება ქართული ფედერალიზმის ფორმირების საფინანსო ეკონომიკური შემადგენლების აღრევა ფედერალური სახელმწიფოს ნორმატიულ საკანონმდებლო ატრიბუტებს. და განსხვავებები ამ შემთხვევაში ატარებს თვისობრივ ხასიათს და მათ უგულვებელ ყოფას, როგორც ისტორიული გამოცდილება გვიჩვენებს, ჩვენ მივყავართ ნეგატიურ შედეგებამდე. და აი მინდა, რომ ჩვენ დღეს ვისაუბროთ ამ განსხვავებების მეთოდოლოგიურ არსზე. ფედერაცია წარმოიშვება თუ სახელმწიფოს მოწყობის ასეთი ფორმა საზოგადოებისთვის არის სასარგებლო. ესე იგი, პასუხობს საზოგადოების საფინანსო, ეკონომიკურ, ეთნოპოლიტიკურ, თავდაცვით და სხვა ინტერესებს. ამიტომ ფედერალიზაციის პროცესის უმთავრეს წინაპირობას წარმოადგენს საზოგადოებრივი ურთიერთობების მთელი სისტემის მიერ გარკვეული ხარისხის მიღწევა. მათ შორის და მათ რიცხვში საფინანსო, ეკონომიკურ, ეთნოპოლიტიკურ, ნორმატიულ საკანონმდებლო და სხვა სფეროებში. აქედან გამომდინარეობს, რომ გარეგნულად ფედერაციის შექმნა შეიძლება იქნეს გამოწვეული შესაბამისი კონსტიტუციის და სხვა საკანონმდებლო აქტების მიღებით, თუმცა ისტორიულ რეტროსპექტივაში არსებობს სხვა მიზეზშედეგობრივი კავშირი. და მისი შინაარსი, აი ამ მიზეზშედეგობრივი კავშირის შინაარსი იმაში მდგომარეობს, რომ ჯერ მწიფდება საზოგადოებაში სოციალურ-ეკონომიკური, პოლიტიკური და სხვა წინაპირობა ფედერალური სახელმწიფოს შექმნისათვის, შემდეგ ყალიბდება მოსახლეობის შესაბამის ინტერესი და მხოლოდ შემდეგ კანონი აფიქსირებს
ფედერალური ურთიერთობების შექმნის ფაქტს. ძით შეიძლება აი თუ გავიზიარებ შეხედულებას, რომლის თანახმადაც ფედერალური სახელმწიფო შექმნა უპირველეს ყოვლისა დამოკიდებულია ფედერალური ურთიერთობების რეგულირების ინსტიტუტებისა და ნორმატიულ საკანონმდებლო ინსტიტუტების შემუშავებაზე და მათი კონსტიტუციაში დაფიქსირებაზე. მაგრამ მაშინ ლოგიკურია ვივარაუდოთ, რომ ამ შემთხვევაში ფედერაციის შექმნის განსაზღვრელ მოტივს, ანუ მოტივს სახელმწიფოს ფედერალური ფორმის არჩევაში წარმოადგენს არასაზოგადოების მოქალაქეების ინტერესი, არამედ იურისტთა კვლევით განსაკუთრებული პოლიტიკური ინტერესი. ასეთი სცენარის რეალიზება შესაძლებელია. სწორედ ეს სცენარი იყო განხორციელებული საბჭოთა კავშირის შემთხვევაში, მაგრამ საბჭოური, იგივე იუგოსლავური, იგივე ჩეხოსლოვაკური ფედერალიზმის კრახმა დაამტკიცა ასეთნაირი ფორმალური ფედერაციების არამდგრადობა. თუ ჩვენი მსჯელობა კორექტულია, მაშინ შინაგანად არაწინააღმდეგობრივად წარმოგვიდგება ორი დასკვნა. პირველი, სახელმწიფოს ფედერალური ფორმის მდგრადობა, ანუ ფედერაციის მდგრადობა, მისი განვითარება, სტაბილური განვითარება, უზრუნველყოფილი უნდა იყოს შესაბამისი ეკონომიკა. უზრუნველყოფილი უნდა იქნეს კვლავ წარმოებითი პროცესის სპეციფიკური ფორმა. და მეორე დასკვნა. აი ამ სპეციფიკურმა კვლავწარმოებითი პროცესის, აი ამ კვლავწარმოებითმა სპეციფიკურმა პროცესმა უნდა წარმოქმნას თავის მხრივ სახელისუფლებო სპეციფიკური ვერტიკალი, რომელიც არის დამახასიათებელი ფედერალური სახელმწიფოსათვის და რომელიც არის განსხვავებული უნიტარული სახელმწიფოსათვის. ანუ დღევანდელი ჩემი აი ამ მოხსენების ლაიტმოტივი სწორედ ეს გახლავთ, რომ სწორედ საფინანსო ეკონომიკური შემადგენლები, სწორედ ეკონომიკის შესაბამისი მოწყობა, სწორედ სპეციფიკური კვლავწარმოებითი პროცესი განაპირობებს ზოგადად ქვეყნის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის მოდელის სტაბილურობას და მეორეს მხრივ ქმედით უნარიან და ეფექტიან სახელისუფლებო ვერტიკალის წარმოქმნის წინაპირობა. როგორც აღვნიშნე, უკვე სამამულო მეცნიერება აქტიურად იკვლევს ფედერალიზაციის პროცესის საფინანსო ეკონომიკურ თავისებურებებს. ამასთან ერთად პარალელურად დისკუსია მიმდინარეობს ძირითადად სამართლებრივი პრობლემების ასპექტის ირგვლივ, რიგ შემთხვევაში საკითხებზე, რომელიც დაკავშირებული არის საბიუჯეტო ურთიერთობების სრულყოფის ტექნოლოგიასთან, ცენტრსა და სუბიექტებს, ანუ რეგიონებს შორის საკუთრების გაყოფის საკითხებთან და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია, ისინი მაინც ფედერალიზაციის პროცესის მხოლოდ ცალკეულ ტექნოლოგიურ მხარეს წარმოადგენს, ამიტომ აქ მიღებულ კერძო გადაწყვეტილებებს შეუძლიათ როგორც ხელი შეუწყოს საქართველოში ფედერალური ურთიერთობების საფუძვლების გაძლიერებას, ისე ხელი შეუშალოს ამ პროცესს. მოდი დღევანდელი ჩვენი მოხსენების ფარგლებში განვიხილოთ პრობლემების სამი ჯგუფი. პირველი, როგორი არის სწორედ აი ამ ფედერალიზმის პრინციპების საფინანსო ეკონომიკური შემადგენლების შინაარსი, რაზეც ვლაპარაკობ. მეორე, საქართველოს როგორც გარდაქმნების ობიექტის თავისებურებები, ანუ რა ხდება თქვათ ამ პრინციპების დანერგვას ქართულ სინამდვილეში და რამდენად ფედერალიზმის პრინციპების გამოყენება და გამოუყენებლობა არის ამ პრობლემატიკასთან კავშირში. და მესამე, საქართველოში საზოგადოებრივი ურთიერთობების ფედერალიზაციის მიზანშეწონილობა და პერსპექტივა. Ну, სოფლიოში არსებული ფედერაციები, როგორც სახელმწიფოების განსაკუთრებული ფორმის მქონე ქვეყნები, წარმოიშვენ
და განამტკიცებდნენ თავის პოზიციებს ჯერერთ საბაზრო ურთიერთობების განვითარების პერიოდში, მეორე ეროვნული სახელმწიფოებრიობის ფორმირების დროს. აი ეს არის მნიშვნელოვანი, ეს პროცესები, რომელიც მიმდინარეობდა დაახლოებით 350 წლის წინ, დაემთხვა ერთმანეთს, როგორც დროში, ისე სივრცეში. ანუ ერთის მხრივ ბაზარი ითავსებდა სახელმწიფოებრივი მოწყობის ფორმას, უნიტარულს თუ ფედერაციულს, მეორეს მხრივ თვითონ ეკონომიკა აყალიბებდა სახელმწიფო მოწყობის საკითხებს. თუმცა სახელმწიფოს მოწყობის ფორმაც ამავე დროს ითავსებდა ბაზარს. და თუ გავიხსენებთ, რომ საბაზრო ურთიერთობების განმტკიცება მაშინ მიმდინარეობდა გარკვეულწილად სტიქიურად, მაშინ გასაგები გახდება, რატო მოხდა, რომ იმ პერიოდის მეცნიერება კონცენტრირებული იყო პირველ რიგში სამოქალაქო თავისუფლების დონის შეფასებაზე, რომელიც უზრუნველყოფდა და რომლის უზრუნველყოფაც შეეძლო შეექმნა ფედერაციას. შემდგომ პერიოდშიც არ შექმნილა მოთხოვნილება დასახელებულ გამოკვლევებზე. ბაზარი, ეკონომიკა და ფედერალური ურთიერთობები ისტორიულად შედგა იმ მოდელებში, რომელიც არის წარმატებული საფინანსო ეკონომიკური მოდელი, რომელიც თანამედროვე ფედერაციებს წარმოადგენს. ამან თავის მხრივ მოითხოვა ეკონომიკური მეცნიერებისგან არა თეორიების, არამედ პრაქტიკული პრობლემების შესწავლა ფედერალური ურთიერთობების რეგულირების მექანიზმების და ტექნოლოგიების გაუმჯობესების მიზნით. ეკონომიკურ თეორიასა და ფედერალური ურთიერთობების ჩამოყალიბების პრაქტიკას შორის არსებულმა ისტორიულად განპირობებულმა, აი ამ საუბრობდი, შეუთავსებლობამ სამამულო ქართული მეცნიერების წინაშე დააყენა მთელი რიგი პრინციპული საკითხები, რომელსაც არ გააჩნია ისტორიული ანალოგი. ეს საკითხები გამოიწვია იმან, რომ მეოცე საუკუნის ბოლოს ეკონომიკურად განვითარებული ფედერაციები, ისევე როგორც უნიტარული სახელმწიფოები, გადავიდნენ თვისობრივად ახალ მდგომარეობაში და ეს მდგომარეობა დაკავშირებულია ეკონომიკის სოციალური ორიენტაციის შეცვლისკენ. რამაც გამოიწვია გადასვლა ზრდის ახალ ხარისხზე. თავის მხრივ ამ გადასვლამ ხელი შეუწყო სახელმწიფოს მარეგულირებელი როლის ზრდას, სტიქიურობის განდევნას ეკონომიკიდან და სახელმწიფოს მართვის პრაქტიკიდან. საქართველოს ამ პროცესში, უნებლივია, საქართველო ცდილობს მონახოს თავისი ადგილი სოფლიო გაერთიანებაში და საერთაშორისო შრომის განაწილებაში. რაც ჩვენგან მოითხოვს, ხელმძღვანელობაში იქნეს მიღებული სწორედ ეს საერთოდ ცივილიზებული ძვრები სპეციფიკა. რაც განაპირობებს ყურადღების მიქცევას ჩვენი ქვეყნის რეალობის შესაბამისი სახელმწიფო რეგულირების თეორიის დამუშავებას. დასახელებული თეორიული კონსტრუქცია არ შეიძლება შემოისაზღვროს მხოლოდ ძველი მბრძანებული ადმინისტრაციული მართვის სისტემის გადასვლის მექანიზმების შემუშავებით სოციალურად ორიენტირებულ სამყაროზე ეკონომიკას. ეს გადასვლა ორგანულად უნდა დაუკავშირდეს მრავალდონიანი ადმინისტრაციული ტერიტორიული მოწყობის მოდელის საფინანსო ეკონომიკური საფუძვლების ფორმირებით. თუ ეს ჩვენი შეხედულებები სამართლიანია, მაშინ ლოგიკურია ვივარაუდოთ, რომ საქართველოს არ შეუძლია გაიაროს იგივე გზა, რომელიც 300 წლის მანძილზე გაიარა თანამედროვე ფედერაციებმა. საბაზრო და ფედერალური ურთიერთობების სტიქიური ფორმირებამ შეიძლება საფრთხე შეუქმნას თვითონ ქვეყნის არსებობასაც კი. ამასთან ჩვენთვის მიუღებელია ის ტექნოლოგიები, ცალკეული ტექნოლოგიური მიდგომები,
რომელიც გამოიყენება თანამედროვე ფედერაციებში. Მათი რეალიზაცია შესაძლებელია მხოლოდ შემდგარ სახელმწიფოში და სტაბილურ საზოგადოებაში. ამგვარ ჩვენი ქართული სამამულო მეცნიერების და პრაქტიკის წინაშე დგას ფორმულირები საკმაოდ მარტივი, ხოლო რეალიზაციის თვალსაზრისით უაღრესად რთული ამოცანი. Და ამ ამოცანის არსი შემდეგშია. Უნდა შეიქმნას, უნდა დამუშავდეს ისეთი საფინანსო ეკონომიკური მოდელი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი გახდება შეუთავსოთ ჭალებში, რა თქმა უნდა, ფედერალიზმის პრინციპების საზოგადოებას, რომელსაც ჯერ ერთი არ გააჩნია რეალურ ფედერაციაში ცხოვრების არავითარი გამოცდილება. მეორე, იმყოფება გარდამავალ პერიოდში ძველი ბრძანებული ადმინისტრაციული მართვის სისტემიდან რეგულირებად საბაზრო ურთიერთობებზე. Და მესამე, საზოგადოება, რომელიც ახორციელებს მართვის სისტემურ მასშტაბურ რეგიონულ დეცენტრალიზაციას სოციალურ-ეკონომიკურ და სხვა სფეროებში. ამის განხორციელება ფედერალიზმის საფინანსო ეკონომიკური პრინციპების შემუშავების, უბრალოდ ამ პრინციპების ქართულ რეალობაზე, მათი ქმედით უნარიანობაზე, მათი სიცოცხლის უნარიანობაზე მორგების გარეშე შეუძლებელია. ახლა მოდით ეს პრინციპები განვიხილოთ. Salam, გადახვალთ ბატონულად ერთი თხოვნა იქნება ვებინარში მონაწილეთათვის. აი, უკვე ნახევარი საათი გავიდა, რაც მე ძალიან საინტერესო მოხსენებას და თხოვთ ვებინარის მონაწილეებს გამოირჩინოთ აქტიურობა, დასვათ თქვენი შეკითხვები, გააკეთოთ თქვენი კომენტარები თქვენს კომპიუტერის პანელზე ქვემოთ არსებულ ორი ფორმატის გამოყენებით. ერთი არის Q&A ფანჯარა, რომელიც ამისთვის არის განკუთვნილი, მშოლოდ და შეგიძლიათ აგრეთვე გამოიყენოთ ჩეთის პანჯარაც. ველოდები თქვენს კითხვებს და კომენტარებს. მოდიში ბატონულადო, შეგიძლიათ გააგრძელოთ. მადლობა ბატონულადო. აი, ჩვენ ახლა მივადექით სწორედ იმ, ასე ვთქვათ, ძირითად ნაწილს, რომელთანაც აი მივდიოდი, ვთქვათ, აი ამ დროის დავალობაში. მოდით განვიხილოთ ფედერალური მოდელის შექმნის საფინანსო ეკონომიკური პრინციპები და შევეცადოთ, შევაფასოთ, რამდენად რეალისტური არის ის ქართული სინამდვილისთვის. Ну, ფედერალიზმის ძირითად პრინციპს წარმოადგენს ფედერაციისა და მისი სუბიექტების თანასწორ უფლებიანობა. დასახელებული პრინციპი არის სისტემას შექმნა საბაზო. ყველა დანარჩენი კი მის დაქვემდებარებაშია და მისგან გამომდინარეობს. და დავასახელოთ ისინი. ოთხია ეს. ოთხი უმთავრესი. პირველი, ფედერაციის და რეგიონის, ფედერაციის სუბიექტის, ფედერაცია და ფედერაციის სუბიექტი თავისი უფლება მოსილების ფარგლებში არიან ფედერალური ურთიერთობების თანასწორ უფლებიანი მხარეები. ამიტომ ფედერაცია და მისი სუბიექტები თანაბრად არიან პასუხისმგებელნი მათ მიერ განხორციელებულ უფლებამოსილებას. მაგრამ ყოველი მხარის უფლებამოსილება მოიცავს მხოლოდ იმ სფეროებს, რომელშიც არ შეუძლია ან არ უნდა აიღოს თავის თავზე მეორე მხარე. პრინციპული მნიშვნელობა აქვს აქ იმ გარემოებას, რომ მხარეებს არ მიაკუთვნებენ აღნიშნულ უფლებამოსილებებს ვინმე ნები კონიუნქტურული ან პოლიტიკური გადაწყვეტილებები. საუბარი არის ნებაყოფლობით გადაცემაზე ქვევიდან ზემო. და პირველი კითხვითი ნიშანი ქართული სინამდვილისთვის აქ ჩნდება. მეორე, ფედერაციის სუბიექტებს უნდა შეეძლოთ გადაწყვიტონ საკუთარი ეკონომიკური თვითუზრუნველყოფის, უბრალოდ თვითკმარობის საკითხი. აღნიშნული პრინციპი გამომდინარეობს ფედერაციის სუბიექტების თანასწორი სტატუსიდან, პირველი პრინციპი. აგრეთვე იმ მოსაზრებიდან, რომ შეუძლებელია ნამდვილი თანასწორი უფლებიანობა ეკონომიკურად სხვადასხვა სტატუსის მქონე მხარეებს შორის.
Amgoara, realuri federația țarmoișova folot mașini, roța, tanabaru plebeps miereben, sa finanso economicurat, tvituzrunvel copili subiecte. Soret esuzrunvel os, matșelgom politicur, da samartlevi tanabar status, da arapil. Dacă e ca în regiune, zona sa arșe uzliat, canacorțielul, economicul, tvitkmarovis, principii, zaltartis, principii, isini, ce s-a amisat arunda ganvihilo, federații subiecte. Mesa, es principiari, dacă au și rebuli, federații epsi, un tarul pernems de gasfavi, ori sa pe hurianii, sahem ce pot să potrivis constituționile basta. Სახელმწიფო საკუთრების და სუბიექტების სახელმწიფო საკუთრების არსებობა ფედერაციებში განაპირობებს საკუთრების სპეციფიკური ფორმების რეალიზაციას. განსხვავებულს იმისგან, რომელსაც ხედავთ და ხვდებით უნიტარულ სახელმწიფოებში. ამ ურთიერთობების შინაარსი არ დადის, ვთქვათ, საკუთრების ობიექტების მექანიკურ დაყოფაზე Federației წარმოქმნის პროცესში. Საკუთრების კონკრეტული ობიექტების გადანაწილება რასაკვირველია, არსებობს, მას აქვს ადგილი, მაგრამ თავარია ის, რომ ფედერაციასა და ფედერაციის სუბიექტებს შორის ნაწილდება საკუთრების მართვის, განკარგვის და სარგებლობის ფუნქციები. Ასეთ კონტექსტში განხილვის დროს ფედერაციები და ფედერაციის subiectebi წარმოადგენენ ara mesakutreebs an martvel sameovne subiectebs aramet isini federalizmis principebis tanakhma tanavari uplebebi sakhmtsipos martvis svadasva doneze akhortsieleben sakutrebis urtiertobebis regulirebas da tu gavikhsenebt ro sakutrebis urtiertobebis khasiati mishnelovnat gansazva საზოგადოებრივ ურთიერთობათა მთელ ერთობას, მაშინ ლოგიკურია გავაკეთოთ დასკვნა, რომ საზოგადოებრივი საკუთრების ინსტიტუტის ჩარჩოებში სახელმწიფო საკუთრების ორი ფორმის თანაარსებობა არ შეიძლება არ წარმოქმნას ახალი ურთიერთობათა სპეციფიკური ფორმა. მეოთხე პრინციპი. Albat ყველაზე უფრო საინტერესო, იმიტომ რომ სწორედ ამ პრინციპის ცალკეული ტექნოლოგიები ხდება მაგალითები ჩვენ სინამდვილეში და როგორც სემინარის დასაწყისში ვთქვი, რომლებიც არ მუშაობს და შევეცდები ამის დასაწყისში. მეოთხე პრინციპი, ეს არის ფედერაციის და მისი სუბიექტების ფისკალური თანასწორუფლებიანობა, რაც უზრუნველყოფილი უნდა იქნეს მათი საშემოსავლო და ხარჯვითი უფლება მოსილებითა და პასუხის მიღებით. ამ პრინციპის რეალიზაცია მოითხოვს პირველ რიგში საბიუჯეტო ფედერალიზმის ჰორიზონტალურ მოდელზე გადასვლას. რაც ჩვენ სინამდვილეში ფიქრობთ წარმოუდგენელია. უნიტარული სახელმწიფოების საბიუჯეტო ფედერალიზმის ვერტიკალურ მოდელისაგან განსხვავებით, სადაც რეგიონის საბიუჯეტო ფუნქციები განისაზღვრება ზემოდან, ფედერალური ცენტრიდან, სახელმწიფო ცენტრიდან, ფედერაციის სუბიექტების საგადასახადო ბაზა განისაზღვრება არა ცენტრით, არამედ იმ უფლებამოსილებებით, რომლებსაც რეგიონები იტოლებენ. აი, გამოვყოთ საქართველოს საფინანსო ეკონომიკური სისტემის თავისებურებანი, რომელიც განპირობებულია ჩვენი ქვეყნის უნიტარულ ცენტრალიზებული პოლიტიკური სისტემა. უნიტარულ სახელმწიფოში საერთო სახელმწიფოებრივი შემოსულობები და გადასახდელები ცენტრალიზებულად რეგულირდება უმაღლესი ხელისუფლებით, რომელიც ერთის მხრივ განსაზღვრავს ისევე გადასახადის სახეობას, გადასახადის განაკვეთს, მეორის მხრივ ხარჯების მოცულობას. Საერთო მოთხოვნების შესაბამისად ეკონომიკის რეგულირება ხორციელდება ნორმების საფუძველზე, თუმცა ტრანსფერები, კოტირება, შეღავათები, პრეფერენციები და ეს კეთდება სპეციალიზებული ცენტრალური ორგანიზაციების სისტემის მიერ, რაც გულისხმობს
ასიგნებების გაცემის რიგის დადგენას და ადმინისტრაციული მექანიზმების არსებობას მატერიალური და ფინანსური ნაკადების მოცულობების კორექტირების. დღეისათვის საქართველოში ჭარბობს შემოსავლების და ხარჯების რეგულირების ცენტრალიზებული მეთოდი. ანუ იმ მოდელის ვთქვათ შესაბამისი სინამდვილე, რაც ფედერაციისთვის არის დამახასიათებელი, ქართულ სინამდვილესთან შეუსაბამია. ჩვენს შემთხვევაში კანონმდებლობა საქართველოს გადასახადების უმეტესობაზე რეგულირდება ცენტრალური დონით, მეორე საბიუჯეტო სისტემის დონეებს შორის საგადასახადო უფლებამოსილებათა განაწილების ფორმებიდან საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადების განაწილება დგას პირველ ადგილზე, მაშინ, როდესაც განცალკევებული წყაროების გამოყენების როლი უმნიშვნელოა. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ქართულ სინამდვილეში საგადასახადო სისტემაში ვერტიკალურ საფინანსო ნაკადებს. ცნობილია, რომ ყველა დონის ბიუჯეტში ჩვენს ქვეყანაში დომინირებს საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადები, რომლებიც კონსოლიდირებული ბიუჯეტის შემოსავლებში საშუალოდ 70-80% შეადგენს. ცხადია, ამ შემთხვევაში გაჩნდება ეს კითხვები და თავიდანვე მინდა ვუპასუხო ამას. აქ ბიუჯეტის დამოუკიდებლობის პრინციპი საჭიროებს გარკვეულ დაკონკრეტებას. აი, ჩვენი აზრით, ბიუჯეტის დამოუკიდებლობა შედარებით ცნება, რომელიც განისაზღვრება იმით, გააჩნია თუ არა მართვის ორგანოს საკმარისი რაოდენობის საკუთარი შემოსავლები მათი უფლებამოსილების და ფუნქციების შესასრულებლად. დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, რა თქმა უნდა, რამოდენიმე გზით შეიძლება განხორციელდეს. ეს არის სახელმწიფო მართვის და ადგილობრივი თვითმმართველობის ყველა ორგანოს უნდა მიეცეს უფლება დამოუკიდებლად ჩამოაყალიბოს, დაარქიცოს და შეასრულოს თავისი ბიუჯეტი. სახელმწიფო სოციალური სტანდარტების შესაბამისად რეგიონულ და ადგილობრივ ბიუჯეტებს გადაეცეს საკუთარი მიმაგრებული საბაზისო შემოსავლების ის რაოდენობა, რომელიც საკმარისი იქნება მინიმალური ხარჯების დასაფინანსებლად. ამ პრინციპს ვთვლიმე მაინც ძირითადად და ამოსავლად ბიუჯეტის საფინანსო დამოუკიდებლობის, ავტონომიურობის პრინციპის განსაზღვრისას. და სახელმწიფო მართვის ორგანოებისთვის უფლებების მინიჭება თავად განსაზღვრონ, უნდა მიენიჭოს ეს უფლება, თქვათ, სახელმწიფო მართვის ორგანოებს, თავად განსაზღვრონ საბიუჯეტო სახსრების, ნუ, გამოყენების მიმართულებით. აი, ეს ფინანსური დამოუკიდებლობის, თქვათ, პრინციპი შეიძლება სრულად იყოს რეალიზებული მხოლოდ იმ პირობებში, როდესაც სხვადასხვა დონის მართვის ორგანოებს შორის ფუნქციონირებს შემოსავლების განაწილების ისეთი მექანიზმი, რომელიც გადაწყვეტილების შესრულების ნებისმიერ ეტაპზე უზრუნველყოფს შემოსავლების და ხარჯების შესაბამისობას და ბიუჯეტში ფულადი სახსრების მიღების სტაბილურობას. საბიუჯეტო დამოუკიდებლობა ნიშნავს, რომ არავის არ აქვს უფლება ამოიღოს მფლობელისგან საბიუჯეტო სახსრების თავისუფალი ნაშთი. ეს ის რემარკისათვის აღნიშნე ამ შემთხვევაში. საქართველოს საბიუჯეტო მოწყობის ასევე წყალვე და რთულ პრობლემას აგრეთვე წარმოადგენს შემოსავლების დასაბუთებული და სამართლიანი განაწილება სხვადასხვა დონის ბიუჯეტებს შორის. საქართველოს საგადასახადო კოდექსმა ხელი უნდა შეუწყოს ფისკალური ფედერალიზმის განვითარებას, მან უნდა განსაზღვროს სახელმწიფო, რეგიონული და ადგილობრივი შემოსავლები. სამწუხაროდ ამჟამად მოქმედი საქართველოს საგადასახადო კოდექსი არ იცნობს რეგიონული გადასახადების ცნებას. საგადასახადო კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებები არ არის უდაო და საბოლოოდ არც კი, ანუ საბოლოოდ არ არის განსაზღვრული მარეგულირებელი გადასახადის ინსტრუმენტი. დღევანდელი მოხსენების ფარგლებში მე ბუნებრივია გვერდს ვერ აუვიდი ამ საკითხს,
და ბევრი რიგი საკითხების განხილვა მომიწევს აგრეთვე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მაგალითს. რატო? აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა თავისი სამართლებრივი პოლიტიკური სტატუსით და სოციალურ-ეკონომიკური სისტემით კომპლექსით არის კლასიკური დონის მეზოდონის რეგიონი. Ну, ყური არ მოგწრათ ამ ტერმინმა მეზოდონის რეგიონია. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ აი იმ შვალებურ სახელისუფლებო დონეს, რომელიც თქვათ სახელმწიფო და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის არის და რომელიც კონცენტრირებული ამ შემთხვევაში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსში. დღეს საქართველოში შეიძლება ვაღიაროთ ფაქტურად განხორციელებული არის ფედერალური მოდელისთვის დამახასიათებელი სამდონიანი სახელისუფლებო ვერტიკალი, ხაზგასმით აღნიშნავ სახელისუფლებო ვერტიკალი და ეს კონსტიტუციაშიც არის დაფიქსირებული. ამის სასარგებლოდ მეტყველებს ქვეყანაში არსებული საბიუჯეტო სისტემაც, რომელიც ამავე დროს არის სამდონიანი და მოიცავს ავტონომიური რესპუბლიკების და სხვა ავტონომიური სტატუსის არ მქონე ტერიტორიული ერთეულების საბიუჯეტო უფლებებს. ბუნებრივია ამ კონტექსტში ამ რეალობის გათვალისწინებით აგრეთვე იმ იდეიდან გამომდინარე, რომ საქართველოში შეიქმნას ფედერალური ურთიერთობები, უნდა მომხდარიყო ცენტრსა და რეგიონს შორის ახალი ურთიერთობების განვითარება. მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში სათანადო უფლებამოსილების მინიჭება მართვითი გადაწყვეტილების მისაღებად აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკასა და ზოგად სახელმწიფოს შორის ურთიერთ ინტერესების პარიტეტის დაცვა. ჩვენი აზრით, საგადასახადო ფედერალიზმის ან ფისკალური ფედერალიზმის მექანიზმების დასაზუსტებლად საჭიროა საკუთარი მიმაგრებული საბაზისო, ანუ საკუთარ სინონიმებს ვამბობ, და მარეგულირებელი გადასახადების სახეობების დაზუსტება, რომელიც უნდა გადაეცეს და იქნეს გამოყენებული მართვის სხვადასხვა დონეებს შორის. პრაქტიკაში ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების ორ ჯგუფად გამიჯვისთვის სხვადასხვა პრინციპების გამოყენება არის შესაძლებელი. ერთ-ერთი ძალიან პირობითზე ვამბობ, რომ ვთქვათ, მოდელი მინდა შემოგთავაზოთ, რომ ჯერ ერთ საგადასახადო შემოსავლების სიდიდე დამოკიდებული უნდა იყოს მართვის ორგანოების საქმიანობის შედეგებზე. ამ პრინციპების თანახმად ასიგნებების გადაცემა საბიუჯეტო სისტემის ყველა რგოლისათვის უნდა იყოს დამოუკიდებელი სათანადო მართვის ორგანოს დამოუკიდებელი სათანადო მართვის ორგანოს მუშაობის ეფექტიანობას. აი წერან მე ვახსენე რეგიონული გადასახადს არიცხობ საგადასახადო სისტემამდე. შეიძლება არც არის ეს საჭირო, რომ რეგიონული გადასახადები იქნას შემოდარი, მაგრამ ამ პროცესში საჭირო არის მარეგულირებული გადასახადების გამოყენება, როგორც ვერტიკალური, ისევე ჰორიზონტალური გამოთანაბრების სათვლის. და ეს შეამცირებდა მოთხოვნას ტრანსფერებზე და სხვადასხვა სახის ბიუჯეტ შორის დახმარებებზე. აქ მე მაქვს მოყვანილი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საბიუჯეტო შემოსულობები 2000 შემოსულობები და გადასახდელები 2016-2020 წლებში. Ну, ძირითად акцент ჩვენი თქვა დროის უკმარისობიდან გამომდინარე საშემოსავლო ნაწილზე გავაკეთოთ ყურადღება. საშემოსავლო ნაწილი მზარდი დინამიკით ხასიათდება. Ну, 20 წელი პანდემიის წელია და ჩავარდნარის. ნახოთ 21 წელი. Клиენტი საბიუჯეტო შემოსულობები ავტონომიური რესპუბლიკის არის 285 მილიონი ლარი. მაშინ, როდესაც გადასახადებით და ეს არის მარეგულირებელი გადასახადი, ეს არის საშემოსავლო გადასახადი, რომელიც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე ხდება მობილიზება, შეადგენს 273 მილიონ ლარს. და თქვა სხვა შემოსავლები, ეს უკვე არასაგადასახადო შემოსავლები, რომელიც
დაახლოებით 11.5 მილიონი ლარი. Ანუ ამ საშემოსავლო ნაწილში ავტონომიურ რესპუბლიკას მიმაკრებული საბაზისო საკუთარი შემოსავლები არ გააჩნია. ავტონომიური რესპუბლიკის შევსების წყაროს ამ შემთხვევაში წარმოადგენს მარეგულირებელი გადასახადები. აქ არის სტატისტიკა მოყვანილი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში შექმნილი მთლიანი შიდა პროდუქტი 2000-2020 წლებში. ეს სათაური მე არ მომიფიქრებია, ეს ავიღე ამ შემთხვევაში სტატისტიკიდან, სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდიდან და ნუ ამ ტერმინამა მეც ალბათ თქვენს მოგჭრათ ყური, აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში შექმნილი მთლიანი შიდა პროდუქტი. მაშინ როდესაც თქვათ, როდესაც გვაქვს სამდონიანი საბიუჯეტო სისტემა, როდესაც სახელისუფლებო ვერტიკალი სამდონიანია, პლუს ამას საუბრობთ ვთქვათ ფედერალური ურთიერთობების ფორმირებაზე, რომელიც ძალიან კომპლექსური საკითხია, არაფერი არ უდგას იმას წინ, რომ დაეთვალოს რეგიონული შიდა პროდუქტი. და აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკის ბიუჯეტში აკუმულირდება რეგიონში შექმნილი მთლიანი შიდა პროდუქტის, მოდი ამ ტერმინით მაინც ვისარგებლოთ, რასაც იყენებს თქვა სტატისტიკა, მხოლოდ 5.6% რეგიონში შექმნილი რეგიონული შიდა პროდუქტის ნაწილი მობილიზება ხდება ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტში 2020 წლის მონაცემით. Ну, საბიუჯეტო, თქვა, საფინანსო ეკონომიკური მდგრადობის შეფასების მაჩვენებლები გვაქვს, მათ შორის არის საკუთარი და მარეგულირებელი შემოსავლები, საკუთარი შემოსავლების და მთლიანი საბიუჯეტო შემოსავლების თანაფარდობა, რომელიც ავტონომიურობის, ფინანსური ავტონომიურობის საკითხის განსაზღვრელი არის. მაგრამ ამ მაჩვენებლების მიხედვით, რომლითაც ბიუჯეტის საფინანსო ეკონომიკური მდგრადობის შეფასება ხდება, არ დავითვალე, ვერ დავითვალე, იმიტომ რომ საკუთარი შემოსავალი ავტონომიური რესპუბლიკის შემთხვევაში ნულის ტოლია. Და ნუ ეს ცნობილი სქემა, თუ საკუთარი შემოსავლების შეფარდება მთლიან საბიუჯეტო უზრუნველყოფასთან მოქცეული არის 5-10%, ამ შემთხვევაში ვთქვათ კრიზისული მდგომარეობით კლასიფიცირდება. ანუ მე საუბარი მიმყავს იქეთკენ, რომ რეფორმის თანამედროვე ეტაპზე საუბარი არაიმდენად ტრანსფორმაციაზე, რამდენად საქართველოს საფინანსო სისტემის მოდერნიზაციაზე ისტორიულად განპირობებული თავისებურებების დათვალისწინებით. როგორც უკვე აღნიშნე, ჩვენ საზოგადოებას არ გააჩნია რეალური ფედერალიზმის გამოცდილება, ამიტომ დემოკრატიული ფედერალური სახელმწიფოს ფორმირება საქართველოში შეუძლებელია მხოლოდ მისი ასეთად კონსტიტუციაში გამოცხადებით. უნდა მოხდეს შესაბამისი ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური და სახელმწიფო სივრცეების გადაწყობა. რამდენად მზად არის საქართველო ასეთი გადაწყობისათვის? საქართველოს როგორც მართვის ობიექტს, მობიექტის თავისებურებანი მოიცავს სოციალურ, ეკონომიკური, ეთნოპოლიტიკური და ნორმატიული საკანონმდებლო პრობლემების ერთდროულ გადაწყვეტას. ეს გულისხმობს კომპლექსური ზომების რეალიზებას, სადაც იქნება გათვალისწინებული ეკონომიკურ, გეოგრაფიული განლაგების, სოციალურ-ეკონომიკური, სოციალურ-კულტურული, ისტორიული და სხვა თავისებურებები. დასკვნისათვის აღნიშნავ, რომ საქართველოში არ არსებობს საკმარისი საფინანსო ეკონომიკური და სოციოკულტურული საფუძვლები რეალური ფედერაციის შექმნისათვის, რის შედეგიცა გაურკვევლობა და გაურკვევლობა მათ შორის შიდა საკანონმდებლო. ეს არ არსებობს საფუძველი მტკიცებისთვის, რომ ქართულ ეკონომიკურ სისტემაში ადგილი აქვს სახელმწიფოებრიობის ფედერალური ფორმისთვის დამახასიათებელი საფინანსო ეკონომიკური მექანიზმების მოქმედების გაძლიერებას, მიმდინარე ეტაპზე ეკონომიკაში ცალკეული ხშირად ერთმანეთთან კავშირში არ ყოფი და ურთიერთგამომრიცხავი
ინსტრუმენტების იმპლანტირების პრაქტიკა სვლის საზოგადოებრივი ურთიერთობების ფედერალიზაციის პროცესს. Როგორც შედეგი, ქართული საფინანსო ეკონომიკური სივრცის საზღვრები მიმდინარე ჩვენ საზღვრებში მიმდინარე პლაცდარმოების პროცესი არ მუშაობს რეალურ ფედერალიზაციაზე. Სწორედ ამის გამოა, რომ ქართული ფედერალიზმის სამართლებრივ ნორმატიული ატრიბუტიკა ცდელობა ამ ატრიბუტიკის შექმნისა არ შეესაბამება არსებულ ეკონომიკურ რეალობას. ეს კი ასეთი შეუთავსებლობის შენარჩუნების შემთხვევაში გამოიწვევს ფედერალიზაციის პროცესის წარუმატებლობას. Ну, ბუნებრივი აქ ისმის კითხვა, რომ ფედერაციის შექმნასთან, აი ამ მოდელის ამუშავებასთან დაკავშირებული წყალებში, რა თქმა უნდა, ეს თამაში ხომ არ არის ისტორიაში კარგად ცნობილი ფაქტის გამოვლინება, როდესაც საზოგადოებრივ პლაცდარმოების პროცესში სისტემა შექმნილ ფაქტორად განიხილებოდა არასაფინანსო ეკონომიკური, არამედ პოლიტიკური ინტერესი. Კერძოდ, ხომ არა ვარ საბჭოური პერიოდისთვის დამახასიათებელი პრაქტიკის მოწმენი, როდესაც პოლიტიკური წყობის მოდელი მკაცრად განსაზღვრავდა ეკონომიკის განვითარების სტრუქტურასა და მიმართულებას. ამრიგად, საქართველოში არსებულ სამართლებრივ, პოლიტიკურ და საფინანსო ეკონომიკურ ვითარებას ახასიათებს შემდეგი თავისებურებები. პირველი, პლაცდარმოების პროცესში არ არის ჩართული რეალური ფედერაციის საფუძვლების ფორმირებისთვის აუცილებელი საფინანსო ეკონომიკური ინსტიტუტებისა და მექანიზმების მინიმუმიც კი. მეორე, რეგიონების თვითკმარობის რეჟიმში გადასაყვანად არც სახელმწიფოს და არც რეგიონებს არ გააჩნიათ საკმარისი საფინანსო ეკონომიკური და ორგანიზაციული რესურსები, არ და ტერიტორიის გადაყვანა ასეთ რეჟიმში უზრუნველყოფდა რეგიონების თანაბარ ეკონომიკურ სტატუსს და როგორც შედეგი თანასწორუფლებიანობას. და მესამე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მოსახლეობაში უნდობლობის ზრდას გუდავს ფედერალური ურთიერთობების განვითარების შესაძლებლობას, რადგანაც სწორედ მოსახლეობის უპირველესად მის პოლიტიკურად და ეკონომიკურად აქტიურ ნაწილის დაინტერესება არის განსაზღვრელი პირობა სახელმწიფოებრიობის ამა თუ იმ ფორმის არჩევისას. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ თქვენი ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ბატონ ლადო, საინტერესო მოხსენებისთვის. ჩვენთან შემოსული არის გარკვეული კითხვები და კომენტარები. თქვენ როგორ ჩათვლით საჭირო, ბატონ ლადო, გინდათ შეინარჩუნეთ ეს სლაიდშოუ, გინდათ გამოდით სლაიდშოუ და როგორც მიზანს შეწონილად ჩათვლით. შემოსული არის კითხვები და კომენტარები. მე მოუწოდებ ვებინარში მონაწილეებს იაქტიურონ, ამოიღენონ ჩვენ პანელზე არსებული ორი ფანჯარა, Q&A, questions and answers, და მეორე ფორმატი ასევე არის ფანჯარა ჩატი. სარგებლოთ ორივეთი, რომელიც უფრო მოგეხერხებათ. ახლა კი გავიაროთ რა საკითხები დააყენეს ვებინარში მონაწილეებმა. პირველი მოგწერა ქალბატონმა ლიზა ფართონიამ. ის წერთ, თქვენი აზრით რამდენად უსაფრთხოა საქართველოს მეერე სახელმწიფოსთვის ფედერალიზმის იდეის განხილვა ოკუპირებული ტერიტორიების არსებობის პირობებში, როდესაც აფხაზეთი და სამაჩაბლო ისედაც დამოუკიდებლობის მოპოვებისკენ ისწრაფვიან? დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის, მაგრამ მე ისევ და ისევ ამ საკითხს უბრუნდები. ნახეთ, ჩვენ დღევანდელი მოხსენებით შევეცადეთ ჩვენს სინამდვილეში არსებული ორი იდეა, რომელიც იყო დაფუძნებული, რომ პირველი იდეით თქვა შენარჩუნებული იყო უნიტარული მოდელი, მეორე იდეით შექმნილი იყო ფედერალური მოდელი. ჩვენ შევეცადეთ დაგვესაბუთებინა, რომ ფედერალური მოდელის რეალიზების არანაირი წინაპირობა არსებობს მათ შორის საფინანსო ეკონომიკური შემადგენლების თვალსაზრისით. და ამ კითხვას მე გამოვიყენებ და სწორედ ამ შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიებს გამოვიყენებ, ამ მაგალითს ვთქვათ, ამ ჩვენ ტკივილს, რომელიც აქ გვაქვს ჩვენ დაფუძნებული, როგორც ერთ-ერთ ვთქვათ მინუს
am ideis realizebis satmis. Iseu economicul celebs. Ai nahe. Gasuli saukonis 90-iani წლების socialul economicul ma krizisma, romelmac moitsva kveqana ganapiroba regionta shorisi sameurno kavshirebis orkveo. No, bavanebot politikus amshetkos. Am procesebma ekonomikis regulirebis sferodan sakhmtsipos sasulis fonze გამოიწვია რიგი ბაზრების, რეგიონული ბაზრების ავტარქია. Და როგორც შედეგი, რიგი რეგიონული სამეურნეო კომპლექსები ფაქტიურად ამოვარდა სახელმწიფოს ეკონომიკური სივრციდან. Თუ მივიღებთ ხედველობაში, რომ საქართველოს სულ უფრო აქტიურ მონაწილეობას ღებულობს მსოფლიო შრომის განაწილებაში და მსოფლიო ეკონომიკური ცენტრების გავლენათა სფეროებში ექცევიან საქართველოს ტერიტორიული სამეურნეო კომპლექსები, მაშინ გასაგები ხდება აღნიშნული ავტარქიის პროცესის შესაძლებელი ფატალური შედეგი. Თუ შიდა ცენტრალური ეკონომიკური მიზიდულობის ცენტრები აღმოჩნდება გარე ცენტრებზე უფრო სუსტი, ეს უკანასკნელნი სულ უფრო და უფრო აქტიურად მიიზიდავენ საქართველოს შიგა რეგიონულ სამეურნეო კომპლექსებს და ობიექტურად სოფლიო განვითარების კანონის თანახმად გამოიყვანენ ამ კომპლექსებს ქვეყნის ეკონომიკური სივრციდან, ჩვენ შემთხვევაში საქართველოს. რიგი ეთნოსები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოს სხვადასხვა ქვეყნებთან მოსაზღვრე რეგიონებში, სოციო-კულტურული ტრადიციები მათი სულ უფრო უახლოვდება ამ ქვეყნების მოსახლეების ტრადიციებს, ვიდრე საქართველოს სხვა რეგიონებში მცხოვრები ეთნოს და თანამედროვე კულტურას. Იმ შემთხვევაში, როცა მოსახლეობის ინტერესების ინტეგრაციის სოციალურ-ეკონომიკური მოტივები სუსტად მოქმედებენ, ხოლო სახელმწიფოს ეროვნული პოლიტიკა წინააღმდეგობრივია, მათ შორის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის თვალსაზრისით, იზრდება ქვეყნის პოლიტიკური და სამართლებრივი სივრციდან, რიგი რეგიონების ჭყალებში ამოვარდნის საშიშროება და არსებობს საფრთხე, რომ მათ მიიზიდავს ტრადიციებით უფრო ახლო ეთნოკულტურული სხვა პოლუსები. ამიტომ ჩემი მოსაზრება სწორედ ეს არის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ფედერაციის ფორმირების არც საფინანსო ეკონომიკური მოდელები არსებობს, არც შესაბამისი წინაპირობა, რომ თქვა ამ მოდელის რეალიზება მოხდეს ქართულ წინამორბედში. მადლობა ბატონ ლადო, შემდეგი მოგწერათ. Ბატონმა გივი ბედიანაშვილმა ის გწერთ. მოგესალმებათ ბატონ ლადო და გწერთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოხსენებას პროფესორ ვლადიმერ ღლოს უდაოდ საინტერესო პრეზენტაციისთვის. ბატონ ვლადიმერ, თქვენ გაქვთ დიდი გამოცდილება რეგიონული პრობლემატიკის სფეროში, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული კონტექსტით. საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება საქართველოს სახელმწიფოს თავისებურებებიდან გამომდინარე. Რა მექანიზმები უნდა იყოს გამოყენებული სახელმწიფო მნიშვნელობის რეგიონული პრობლემების გადაჭრისას? Ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის, მადლობა ბატონ გივის. Რა თქმა უნდა, ეს არის რეგიონალიზმი, ეს არის რეგიონიზირებული უნიტარული სახელმწიფო, სადაც შეიძლება იქნეს რეალიზებული ასიმეტრიული რეგიონალიზმის მოდელი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კონტექსტში. ოღონდ რეგიონების ფორმირებისას ბუნებრივი, აუცილებელი და გამოსავალი უნდა იყოს გათვალისწინებული სწორედ მათი საფინანსო ეკონომიკური შემადგენლობა. ანუ მე მაგალითად პირადად წინააღმდეგი ვარ იმ იდეისა, რომ რეგიონებად განხილული იქნეს ისტორიული მხარე. აუცილებელი არის ჩვენი ქართული მეცნიერების და ჩვენი მეცნიერების სამამულო მეცნიერების ამ კონტექსში შექმნილი ნაზრევის გათვალისწინება სოციალურ-ეკონომიკური დარაიონების მიმართულებით. უნდა იქნეს გათვალისწინებული სწორედ ის პრინციპი, რომელიც გულისხმობს რეგიონული სოციალურ-ეკონომიკური სისტემის ფორმირებას, რაც თავის მხრივ გარკვეულწილად თვითმყარობის, ანუ ამ სისტემის თვითმყარობის რეჟიმში ფუნქციონირებას უზრუნველყოფს. ამიტომ მომავალს მე მაინც ვფიქრობ თქვა ჩემი შინაგანი და წმენით შეხედულებით, რომ ეს არის
რეგიონი ზირებული უნიტარული სახელმწიფო, სადაც შეიძლება იქნეს გამოყენებული ასიმეტრიული რეგიონალიზმის მოდელი იგივე ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის გადაწყვეტის კონტექსტში. გაზაგებია, მადლობა. Მადლობა ზგერთით ანონიმური მონაწილე, სამწუხაროდ სახელი გვარი არ არის დაფიქსირებული. მოგწერათ ვლადიმერ ხიხაძე. Ადგილობრივი თვითმმართველობის საკუთარი უფლებამოსილების განსახორციელებლად რამოცილობის ფინანსური სახსრები არის საკმარისი. Ამის განსაზღვრის რა პრინციპი არსებობს? Უნდა იყოს დათვლადი და ყველა თვითმმართველობისათვის ერთიდეგივე პირებულება ქონდეს ერთ-ერთეულს თუ ინდივიდუალური უნდა იყოს მუნიციპალიტეტის მიხედვით? Საინტერესო კითხვაა. Მართლობის დონემ, შესაბამის მართლობის დონემ და ამ შემთხვევაში თვითმმართველობა უნდა მიიღოს ის რესურსი, რომელიც ამ შემთხვევაში უზრუნველყოფს მათი ვალდებულებების და პასუხისმგებლობის ეფექტიან განხორციელებას. ანუ პირველი და მთავარი ეს არის სახელისუფლებო ვერტიკალის შესაბამისად უფლება მოსილებების გადანაწილება და შემდგომ ამ უფლება მოსილებების განსახორციელებლად საკუთარი თუ მარეგულირებელი შემოსავლების ან ფისკალური დეცენტრალიზმის ფისკალური ფედერალიზმის პრინციპების გამოყენებით ამ რესურსების განაწილება უნდა განხორციელდეს. ანუ ამოსავალი მაინც უნდა იყოს იმ უფლება მოსილებების განხორციელება, რომელიც არის დაკისრებული შესაბამის მართლობის დონეზე, უნდა მიიღოს ამ მართლობის დონეს შესაბამისი საკუთარი ან მიმაგრებული შემოსავლები. ეს რა თქმა უნდა რთული პროცესია, რა თქმა უნდა დათვლადი უნდა იყოს, რა თქმა უნდა ეს კომპლექსური და სისტემური ხასიათის არის, წინააღმდეგ შემთხვევა და ეს უნდა განხორციელდეს, წინააღმდეგ შემთხვევაში თუ არ განხორციელდება, ბუნებრივია ჩვენ დაგრჩება უბრალოდ დეკლარირება საბიუჯეტო ფედერალიზმის პრინციპების აღიარება და მათი შესრულება. კიდევ ერთი შეკითხვა აქვს ბატონ ვლადიმერ ხიხაძეს. კერძოდ ის გწერთ, თვითმმართველი ერთეულისთვის რა შემთხვევაში, ამ შემთხვევაში თვითმმართველობისთვის თვითმყარი ეკონომიკური რესურსების მობილიზების რა მოდელი ან კონკრეტული გზა ქონდათ ხელმძღვანელობაში? რა თქმა უნდა, ეს არის მარეგულირებელი გადასახადები, მარეგულირებელი გადასახადების გადანაწილება. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ მე არ ვიჭერ ხარს ახალი გადასახადების შემოღებას. ვთქვათ, ადგილობრივი გადასახადი, ქონების გადასახადი, ამ შემთხვევაში მისი ეკონომიკური ბაზა იმდენად ცირია, რომ რიგი მუნიციპალიტეტების მინიმალურ დონეზე მოთხოვნებსაც კი ვერ აკმაყოფილებს. ამიტომ ძირითადი რესურსი, რომელიც საფინანსო ეკონომიკური მდგრადობის შემქმნელი იქნება გრძელვადიან პერსპექტივაში ადგილობრივი თვითმმართველობისთვის, ეს არის რა თქმა უნდა მარეგულირებელი გადასახადების გადანაწილება საბიუჯეტო სისტემის ყველა დონეს შორის, სახელმწიფო, ავტონომიური რესპუბლიკის და ადგილობრივი თვითმმართველობის შორის, თვითმმართველობებს შორის. მოდელი, აი ნახეთ, ჩვენ ვართ ქართულ სინამდვილეში ერთი ასეთი ფაქტის მომსწრე. იყო პერიოდი, აი 2004 წლამდე, როდესაც აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკასა და საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ყველა სახის საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადი იყოფოდა. Ну, ეს იყო დაკავშირებული გარკვეულ, ვთქვათ, პოლიტიკურ მოვლენებთან, მაგრამ იდეა იყო ეს, რომ თუ არსებობს ავტონომიური რესპუბლიკა, თუ მას აქვს შესაბამისი სამართლებრივი პოლიტიკური სტატუსი, მაშინ უნდა არსებობდეს, ვთქვათ, რესურსი ამ პოლიტიკური სტატუსის განსახორციელებლად და საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადი, ყველა საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადი სხვადასხვა პროპორციით იყოფოდა. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, მე არ ვამბობ, რომ ეს კარგი იყო ან ცუდი იყო, ან ვთქვათ, რა იყო, უბრალოდ ფაქტს ვადასტურებ. 2004 წლის შემდეგ, როდესაც ვთქვათ, შეფასებული იქნა ყოველივე როგორც ცენტრიდანული პროცესების ხელშემწყობი ღონისძიებები და დაიწყო ვთქვათ უნიტარიზებული საგადასა ფისკალური სისტემის, საბიუჯეტო სისტემის ფორმირება და
გონიზიევების განხორციელება, რომელიც უკვე ცენტრისკენული პროცესებისკენ იყო მიმართული, აი ეს არის ავტონომიური რესპუბლიკის მარეგულირებელ გადასახადს განისაზღვრა საშემოსავლო 100% და მოგების გადასახადი 100%. ანუ რას ვამბობ? აი ეს არის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე აკრეფილი გადასახადები 100%, აი ამ საერთო სახელმწიფოებრივ გადასახადზე რჩებოდა ადგილს. 2006 წლიდან მოგების გადასახადი მოცილდა და არჩა მარტო ისა საშემოსავლო გადასახადი. 2013 წლიდან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ახალი თვითმმართველობის კოდექსი, როდესაც იქნა მიღებული, თქვენ იცით, რომ საშემოსავლო გადასახადი გაიყო მუნიციპალიტეტებს შორის და საშემოსავლო გადასახადის ის ნაწილი, რომელიც არის დაკავშირებული ფიზიკურ პირთა საქმიანობით მიღებულ შემოსავლებთან, არარეზიდენტი პირების საშემოსავლო გადასახადთან, საშემოსავლო გადასახადების ფიზიკური პირების და მატერიალური აქტივების რეალიზაციით მიღებული ნამატისგან და ასე შემდეგ, დარჩა მუნიციპალიტეტებს. ანუ ავტონომიური რესპუბლიკის საერთო მარეგულირებელი გადასახადი აქაც შემცირდა. ანუ ამ აზრს ახლა თუ მივყვებით, მე ვამბობ იმას, რომ რიგ შემთხვევაში მარეგულირებელი გადასახადების გამოყენებას, როგორც წყაროს ავტონომიური ისა საბიუჯეტო დონეების ბიუჯეტების შევსებისთვის რიგ შემთხვევაში აქვს კონიუნქტურაზე მიმული ხასიათი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს არის მიმული და ეს არ ქმნის გრადობას საფინანსო ეკონომიკური თვალსაზრისით ამა თუ იმ ხელისუფლების დონის საკუთარი საბიუჯეტო უფლებამოსილებების განხორციელებისა. გამოსავალი რა არის? გამოსავალი ამ შემთხვევაში აქვს შექმნილი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკას, სადაც არის მიღებული ფინანსური კონსტიტუცია, სადაც ფინანსური კონსტიტუციის, ანუ კონსტიტუციის ტოლფასის საკანონმდებლო აქტი, ხო? განსაზღვრული არის სწორედ სახელმწიფოებრივი სახელმწიფოებრივი გადასახადების განაწილება, როგორ ხდება სხვადასხვა დონის სახელისუფლებო დონეებს შორის, მუნიციპალიტეტებს მიწებს და ფედერალურ ცენტრს შორის, რაც შესაბამისად ქმნის სტაბილურობის გაზრდას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს განაწილება რესურსების უნდა განხორციელდეს ისევ და ისევ მასში იმ უფლებამოსილებებისა, რომელსაც ახორციელებს თვითმმართველობა, ავტონომიური რესპუბლიკა, საერთო ფედერალური ცენტრი და ეს ბუნებრივი მინიმალურ, თქვა, რესურს უნდა ქმნიდეს ხარჯების დასაფინანსებლად თითოეული სახელისუფლებო დონესა. მადლობა ბატონო. შემდეგი არის ანონიმური მონაწილე ჩვენი ვებინარის, არ დაუფიქსირებია თავის პიროვნება. მე მაინც წავიგე, წესით შემიძლია გამოვტოვო, რადგან ანონიმურია, ანონიმურ წერილებს არ კითხულობენ, მაგრამ რადგან ვებინარი დემოკრატიული ფორმატის არის, წავიკითხავ. რამდენად ხედავთ გარკვეული სახის დეცენტრალიზაციის პერსპექტივასა და ადგილობრივი თვითმმართველობების როლის და საქართველოში? არ გულისხმობ ფედერაციული სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. საუბრობ უნიტარული მოწყობის პირობებში. მიგაჩნია თუ არა, რომ ევროპასთან დაახლოება ამ პროცესს შეუწყობს ხელს? ინტერესი შეკითხვა. რეალურად საბოლოო ჯამში ჩვენ ვადგებით ისევ და ისევ ამ პრობლემას. რესურსების განაწილება. მე დღეს შემიძლია ვივარაო, რომ სინამდვილე და რეალობა არის ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობებიც მათზე მიკუთვნებული საკუთარი და მარეგულირებელი შემოსავლებით მინიმალურ დონეზეც კი ვერ აკმაყოფილებენ საკუთარ მოთხოვნებს, ანუ ვერ აფინანსებენ საკუთარ ხარჯებს. შემდეგ ამ ბიუჯეტის შევსება ხდება ბუნებრივია გამოთანაბრების ტრანსფერებით და სხვადასხვა ფინანსური დახმარებით. ევროპული, ვთქვათ, რეგიონალიზმისკენ წასვლა ნიშნავს პირველ რიგში ადგილობრივ თვითმმართველობებს მიმაგრებული საბაზისო შემოსავლების წყარო უნდა გაუჩნდეს და ეს წყარო უნდა იყოს მინიმალურ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მინიმალურ დონეზე უნდა აკმაყოფილებდეს მათ მოთხოვნებს. მაგრამ დღევანდელი სინამდვილის გათვალისწინებით, როდესაც ჩვენ გვაქვს ცენტრალიზებული საბიუჯეტო ურთიერთობები, როდესაც რეალურად დიდი ეკონომიკური, მაღალი ეკონომიკური ბაზის მქონე გადასახადებით მობილიზებული რესურსების, ვთქვათ, მობილიზება ხდება
სახელმწიფო ბიუჯეტში და არა ადგილობრივ თვითმმართველობებში და ავტონომიური რესპუბლიკის თვითმმართველობებში და ცენტრალური სახელმწიფო ბიუჯეტი არის დეფიციტური, ამ პირობებში მე ძალიან საეჭვოდ მიმაჩნია ის, რომ განხორციელდება უფრო სწორად ფინანსური დეცენტრალიზაცია და ხელისუფლება მზად იქნება წავიდეს, თქვათ, ამ რესურსების გრძელვადიან პერსპექტივაში გადანაწილებაზე და გადაცემაზე თვითმმართველობებისათვის. Რა თქმა უნდა, ევროპული ფასეულობების გაზიარება და ევროპის რეგიონთა ქარტის მიერთება და გაზიარება ბუნებრივია, სწორედ აი ამ პრინციპის რეალიზებას ითვალისწინებს, მაგრამ უახლესი პერსპექტივისათვის მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ ეს განხორციელდეს. გასაგებია, მადლობა. შემდეგი მოგწერა ქალბატონმა ბაბილინა ბულესკერიამ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდგომში. ფედერალიზმის ხსენებისას ახსენდება ერთი მსოფლიო დომინანტის სახელმწიფო, ამერიკის შეერთებული შტატები. როგორც ვიცით, ეს სახელმწიფო ადმინისტრაციულ-ტერიტორიული თვალსაზრისით არის ფედერაციული რესპუბლიკა. ისიც ცნობილია, რომ იქ ნამდვილად უმაღლეს დონეზეა განვითარებული ეკონომიკური სფერო. თქვენი აზრით, მსგავსი მოდელი რამდენად კარგად იმუშავებს ჩვენს ქვეყანაში, რომ მივიღოთ მაღალი ეკონომიკური მაჩვენებელი? პასუხი თუ არ ყოფით, მაშინ სხვა რომელი მოდელი შეიძლება რომ ვიხმარებოთ? დიდი მადლობა. დიდი მადლობა შეკითხვისათვის. მთელი მოხსენების მანძილზე მე ვატარებდი ამ აზრს, რომ უკვე შემდგარ ფედერაციებში იმ ტექნოლოგიების გამოყენება, რომელიც მუშაობს, ეფექტიანად მუშაობს წარმატებულ ფედერაციებში, ჩვენ სინამდვილეში არ შეიძლება. იმიტომ რომ ჩვენ გამოტოვებული გვაქვს ის ცივილიზაციური, ვთქვათ, განვითარების ეტაპი, როდესაც სახელმწიფო მოწყობა, სახელმწიფო მართლობითი სისტემა ითავსებდა ბაზარს, ორივე ერთმანეთზე ზემოქმედებდნენ და ყალიბდებოდა, აი ამ წარმატებულ, ვთქვათ, ფედერაციებში, ანუ იმ სახელმწიფოებში მართლობის ესა თუ ის დონე. ჩვენ ერთი ერთზე, ვთქვათ, განკვეთილი წარმატებული პრაქტიკის იმპლანტირება ჩვენ სინამდვილეში ბუნებრივია, შეუძლებელია და ეს ნამდვილად არ შეუწყობს ხელს ქვეყნის განვითარებას. ჩვენ არ შეგვიძლია გავიაროთ იგივე გზა, რომელიც კიდევ ერთხელ მეორე 300 წლის მანძილზე გაიარა თანამედროვე ფედერაციებმა. საბაზრო და ფედერალური ურთიერთობების სტიქიური ფორმირება გამოიწვევს ჩვენი ქვეყნისათვის საზიანო შედეგებს. ამასთან ჩვენთვის მიუღებელია ის ტექნოლოგიური მიდგომები, რომელიც გამოიყენება თანამედროვე ფედერაციებში, რადგანაც მათი რეალიზება შესაძლებელი არის მხოლოდ შემდგარ სახელმწიფოებში და სტაბილურ საზოგადოებებში. ბუნებრივი აქ ისმის კითხვა, მაშ გამოსავალი რაში არის? გამოსავალი კიდევ ერთხელ მემეორებ, რომ არის იმაში, რომ უნდა შეიქმნას, უნდა დამუშავდეს. ანუ ეს არის გამოწვევა ზოგადად ქართული მეცნიერების წინაშე და პრაქტიკის წინაშე, რომ უნდა შეიქმნას ისეთი საფინანსო ეკონომიკური მოდელი, რომელიც ფორმულირებით კიდევ ერთხელ მეორებ, ძალიან მარტივია, მაგრამ რეალიზაციის თვალსაზრისით უაღრესად რთული ამოცანა. რადგანაც ეს ამოცანა არის დაკავშირებული იმასთან, რომ უნდა შეიქმნას ისეთი მოდელი, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი გახდება ამუშავო, ვთქვათ, იგივე რეგიონალიზმის პრინციპები ისეთი საზოგადოებისათვის, რომელსაც რეალურად არ გააჩნია დეცენტრალიზაციის პირობებში, რეალური რეგიონალიზმის პირობებში არავითარი გამოცდილება ფედერალიზმს რო თავი დავანებოთ. მეორე, ჩვენ მივყოფებით აი ამ გარდამავალ პერიოდში, ხომ, ძალიან ადმინისტრაციული სისტემიდან რეგულირება საბაზრო ურთიერთობებზე, რაც თავის მხრივ
resursul deficit scămniți. Dar mesame, ce în David, pe care mi-am arculebit sula, la hurțiele, maștaburi, decentralizația socială, economică, dar spada cu asperoci, dați tavi sunt prigive, pat resursului deficitis și încuneliați. Am dom, es meltului rom aris upro momo garculi momoli samușaurbis da culevis obiecti. Deci, ce vreți să dăruim? Identificarea momentului, am probleme cu asta, pune privia, zare ce e verme cleva, am asta în bar. Asta e bine. Șemdegi, am tăiat, batam, gigi, eliz, barașuna. Ismadlo, bați, gigi, s-a întors o prezentație, este un dat cert. Tu stori, gavigi, asene, cert, ce-a făcut pe primi, gada s-a făcut de bis, da, opa. Regiune bismichedit. Rogoric ne mașe, s-a zilebelit, tu în regiune și gata s-a hotis, gata s-a cotumuli, gata s-a cotumuli, gata s-a cotumuli, gata s-a cotumuli, am rogor s-a argibat, mihe, s-a zis că a nat, idi madloba. Ebatom, idi madloba, domnul Gigim, ax sau bariaz, ara ahal gata s-a hotis, e mohe baze, aramet, s-a hotis, s-a hotis, gata s-a hotis, gata s-a hotis, სხვადასხვა ტერიტორიულ ერთეულებსა და რეგიონებს შორის. ან საერთო სახელმწიფოებრივი გადასახადი ეს არის ცენტრალური სახელმწიფო დონის კუთვნილება, სახელმწიფო ბიუჯეტის კუთვნილება და მარეგულირებელი გადასახადის ცნებით, თქვა ტერიტორიული ერთეულის ან რეგიონული ბიუჯეტის შევსების, თქვა საშემოსავლო ნაწილის ფორმირების წყარო შეიძლება რომ სახელმწიფო ბიუჯეტმა დაუთმოს გარკვეული დროით ამ გადასახადის გარკვეული ნაწილი ამ საბიუჯეტო დონის საშემოსავლო ნაწილის ფორმირებისას. ანუ ეს არის ფისკალური დეცენტრალიზმის ძალიან ცნობილი, გამოყენებული, აპრობირებული პრაქტიკა, როდესაც რესურსების გადანაწილებაზე ხდება და რესურსების გადანაწილების ერკეთად გამოიყენება ამ შემთხვევაში სწორედ გადასახადები, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ერკეთი ბიუჯეტის შევსებისას. ამიტომ ამ იდეაში ახალი გადასახადები, ანუ ჩვენ ამ მიერ დაჟღერებულ იდეაში ახალი გადასახადების შემოღებაზე არ არის საუბარი, საუბარი არის არსებული სისტემის ფისკალური საბიუჯეტო სისტემის დეცენტრალიზაციაზე. მაგრამ ამ რესურსების გადანაწილება კიდევ ერთხელ და მეორე ხაზგასმით მეორე უნდა განხორციელდეს იმ პასუხისმგებლობების და ვალდებულებების შესაბამისად, რომელიც თითოეულ საბიუჯეტო, რომელიც თითოეულ ტერიტორიულ რეგიონულ დონეზე, სახელისუფლებო დონეზე არის დაკისრებული მათი უფლებამოსილებების შესასრულებლად. ანუ თქვა განსაკუთრებული გამგებლობის სფეროები უნდა განისაზღვროს ამ სფეროების მიხედვით განსახორციელებელი მინიმალური ბუნებრივია შემოსავალი ბიუჯეტში. მე არ ვამბობ, რომ ეს რიცხვი იქნება აბსოლუტურად ზუსტი და ერთიერთზე დაფარავს, მაგრამ წილია ესეთი შემოსავლებისა მთელ საბიუჯეტო უზრუნველყოფაში უნდა იყოს მაღალი, ვთქვათ, სქემაზე გაჩვენეთ წეღან სლაიდებზე, პროცენტული თანაფარდობა არსებობს საფინანსო ეკონომიკური გრადობის ბიუჯეტის შეფასებისას და არ უნდა იყოს ნული, როგორც არის თქვა დღეს იგივე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მაგალითთან მიმართებაში. მადლობა. შემდეგი მოგწერა ხალბატონმა ნინო კონცელიძემ, ის მადლობას გიხდით საინტერესო მოხსენებისთვის. ანონიმური მონაწილეს მადლობას გიხდით, უბრალოდ არ ვიცი ეს ის ანონიმური მონაწილეა, ვინც კითხვა და სხვა თუ სხვა. წერეთ ქალბატონ ლელა თურმანიძე, ისიც მადლობას გიხდით. ასევე წერეთ ქალბატონ ეთერ ხარაიშვილი, საინტერესო და ღრმას შინაარსიანი მოხსენებით მადლობას გიხდით. წერეთ ქალბატონ თამარ დოლიძე, რეგიონალიზმი, ასიმეტრიული რეგიონალიზმი, უნიტარული სახელმწიფოს პირობებში, თქვენი აზრით, ხომ არ გააღრმავებს იზედაც არსებულ უთანაბრობას და რა მექანიზმებს დაასახელებ რეგიონებს შორის უთანაბრობის დასაძლევად? დიდი მადლობა. ეს არის სწორედ ის მეორე პრინციპი, რომელიც მე ჩემს მოხსენებაში ვახსენე.
Anu, regionele, șecna, regionele, ca formireba, unda, gamforțiel des, șesabamisi, metnaglevit, ticmarovis, regim și funcționireba, de socialul, economicul, sistemevis, mehe. Da, aes economicul, tanasorov, am șeftă și chemăstoret, samartlevită, politicul, tanasorovis, gamsazule. Amitom, ეს აზრი არის ჩვენ სინამდვილეში თქვა ჩამოყალიბებული რომ და თქვა როდესაც ფედერაციული სახელმწიფოს შექმნის იდეა უფრო აქტუალური იყო ხშირად რეგიონს აიგივებდნენ საქართველოს ისტორიულ მხარეებს ხო და ეს სწორედ ეწინააღმდეგება იმ პრინციპს რომელიც არის დაკავშირებული თვითკმარობის თვითკმარობის მეტნაკლებ თვითკმარობის რეჟიმში ფუნქციონირებადი სოციალური ეკონომიკური სისტემის შექმნას და ერთ აი ჯერ ფიქრის დონეზე მაქვს არ გამიხმოვანები არსად და თუ თქვა მიუღებელი იქნება ეს პოზიცია იქნებ ძალას ადამიანთ მაგრამ უბრალოდ დამუშავების სტადიაში არის ეს ყველაფერი აი თქვა როგორი არის მომავალი რეგიონების თვალსაზრისით საქართველოში ხო მე ვფიქრობ რომ ეს უნდა იყოს დასავლეთი საქართველო აღმოსავლეთი საქართველო თბილისი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა და უნიტარულ რეგიონიზებულ სახელმწიფოში განსაკუთრებული სტატუსის მქონე აჭარი ესა აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი აი თქვა ამ პრინციპში ხედ აი ასეთი პრინციპის რეგიონებს ვხედავ მე ამ შემთხვევაში და არა თქვა ისტორიულ მხარეებთან ბმაში ტერიტორიების გაერთიანებას. მადლობა ძალიან საინტერესოა. შემდეგ მოგწერა ქალბატონმა ნარგიზ დიასამიძემ მის მადლობას გიხდი საინტერესო თემის გაშლა განხილვისთვის. ასევე მოგწერა ბატონმა მურმან ცეცხლაძემ ისიც მადლობას გიხსნის ერთი მოხსენებისთვის მოგწერა აგრეთვე ავთანდილ სულაბერიძემ ბატონი ავთანდილი წერს წავიკითხავ მოდი სუფთი ლათინური შრიფტით არის და შეიძლება შემეშალოს მადლობ საინტერესო პრეზენტაციისთვის რომელიც დღევანდელი საქართველოსთვის ძალზე აქტუალურია ქვეყნის განვითარების ყველა სფეროში. ფიქრობ პრეზენტაციას გააუმჯობესებ და ეკონომიკური ტერმინების მაგალითად კვლავწარმოება აღწარმოების დაზუსტება. ისურვებ წარმატებას. გამოთქვა თავის მოსაზრება. ამას ყოველ დიდი მადლობა ბატონო ახარდილ, მადლობა საინტერესო არჩევისთვის. აქ მე დავუმატებდი რომ მეც თვლი რომ უკვე ჩამოყალიბებული არის ის ტერმინი რომ აღწარმოება ქართული ტერმინია და ბუნებრივი ტერმინი ვიდრე კვლავწარმოება რომელიც ხელოვნურად არის ფორმულირებული ეს ჩემი არ არის ეს ეკუთვნის აკადემიკოს პატეგუშს რადგანაც ახალგაზრდები გვისმენენ სტუდენტობა შეიძლება მონაწილეობდეს მინდა რომ საქმის გულში კიდევ კლავ მოგწერა ვლადიმერ ხიხაძემის წერტილთორთობის ფინანსური დამოუკიდებლობის ერთ-ერთი ინდექსი გრანტების წინი მთლიან შემოსავალში რამდენად არის რელევანტური მას შემდეგ რაც გათანაბრები ტრანსფერები გაუქმდა და დღეს განაწილებაზე გადავედით ანუ ეს მოდელი უწყობს რეალურ ფინანსურ დამოუკიდებლობას ბატონო ვლადიმერ უღრმესი მადლობა ამ შეკითხვისათვის ნახეთ დამატებული ღირებულება იყოფა კი ბატონო საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტსა და მუნიციპალიტეტების ბიუჯეტებს შორის 91-19-ზე მაგრამ ამ 19% იქმნება ფონდი სატრანსფეროს ფონდი საიდანაც ხდება განაწილება უკვე ტრანსფერებისა გამოთანხმების ტრანსფერის მუნიციპალიტეტებში. ანუ ეს პრინციპი, თქვა 91-19 დამატებული ღირებულების გაყოფისა,
ეს არ არის კლასიკური გაგებით მარებულირებელი გადასახადი. Ანუ ეს არის ამ შემთხვევაში მობილიზებული რესურსი, ცალკეული, თქვა, საერთო მოცულობის 19%-ის გამოყოფა, აკუმულირება გარკვეულ, თქვა, ფონდში, საიდანაც გამოთანაბრებით ტრანსფერებით შემდგომ ეს ნაწილდება თვითმმართველობებს. მე გავატარე ასეთი აზრი და ვთქვი, რომ მუნიციპალიტეტებმა საკუთარი უფლება მოსილების განსახორციელებლად უნდა შეექმნათ საფინანსო ეკონომიკური მდგრადობის განცდა, შესაბამისი სტაბილურობა მიმართულებით და გრძელვადიან პერსპექტივაში უნდა იყვნენ, თქვა, უზრუნველყოფილი შესაბამისი შემოსავლები, შესაბამისი ასიგნებებით, რომლებიც გადასახადებიდან იქნება მობილიზებული. ანუ ასეთი არის საკუთარი, ანუ მიმაგრებული გადასახადი, ადგილობრივი გადასახადი, ქონების გადასახადი და საშემოსავლო გადასახადის ის ნაწილი, რომელიც უფრო კლასიკური სქემით ნაწილდება ცენტრალურ ბიუჯეტსა და ადგილობრივ თვითმმართველობებს შორის. და რომელიც არის დაკავშირებული საშემოსავლო გადასახადის იმ ნაწილთან, რომელიც არის დაკავშირებული ფიზიკური პირების საქმიანობით მიღებულ შემოსავლებთან. ესე იგი, ჩვენ ვუჭერთ მხარს იმ მოდელს, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელი გახდება ფისკალური დეცენტრალიზაციის განხორციელება მარეგულირებელი გადასახადების ინსტიტუტის ადეკვატური გამოყენებით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს უნდა იყოს მასში ხელისუფლების დონეზე დაკისრებულ ვალდებულებებს და პასუხისგებლობის შესაბამისი უნდა იყოს ეს. ბატონო, ხმა გაიშულია მიკროფონი. ბოდიშ ვიხდი მართლაც არ შემიჩნია. მოგწერა ბატონმა ელგუჯა პრეისაძემ, რომელიც წერს, რომ როდესაც რესურსულ დეფიციტს ახსენებს, მათ შორის გულისხმობ თუ არა ადგილზე ადამიანური რესურსების საჭირო კომპეტენციას. შპს ქუთაისის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ელგუჯა დეისაძე. უგულეს მადლობა, ბატონო ელგუჯა. რა თქმა უნდა, გულისხმობ. მე ჩემი მოხსენების დასკვნის ნაწილში აღვნიშნე, რომ ორგანიზაციული რესურსი, რომ ჩვენ აი რეგიონალიზმის და ამ თვითმმართველობის საფუძვლების ფორმირებისთვის აუცილებელი საფინანსო ეკონომიკური ინსტიტუტებთან და მექანიზმებთან ერთად გარკვეულწილად გვაქვს აგრეთვე ორგანიზაციული დეფიციტი, მათ შორის ადამიანისეული რესურსების თვალსაზრისით, რომელიც თქვათ არის უაღრესად მნიშვნელოვანი ამ იდეის და ზოგადად ყველა იდეის წარმატებით განხორციელებისათვის. მადლობა. შემდეგ მოგწერა ქალბატონმა თეა ლაზარაშვილმა, ის მადლობას გიხდით საინტერესო პრეზენტაციისთვის. კვლავ ბატონი ელგუჯა დეისაძე წერს, საინტერესო იდეა გააჟღერეთ, ოღონდ ეს საქართველოს გაერთიანების შემდეგ არის შესაძლებელი. გასაგებია. ხო, რთულია დაეთანხმო ბატონ ელგუჯას, მაგრამ ნახეთ, ადმინისტრაციული ტერიტორიული მოწყობა უნდა დარეგულირდეს კონსტიტუციური კანონით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემდეგ. მაგრამ ის საკითხების კომპლექსი, რომელიც მე ახლა ჩამოუთვალე, გარკვეულწილად მუშაობს საწინააღმდეგოდ სხვადასხვა ტექნოლოგიების, სხვადასხვა მიდგომების, აღრევა რეგიონალიზმის, ფედერალიზმის, საბიუჯეტო, თქვა, ფედერალიზმში გარკვეული საკითხების მოუფიქრებლობა, არა, თქვა, სწორად ადეკვატურად მათი გამოყენება, ესეც ქმნის გარკვეულ დაბნეულობას, რაც საბოლოო ჯამში ქვეყნის მართვადობაზე უარყოფითად მოქმედებს. ანუ გარკვეულწილად ჯადოსნური, აი ესეთი მოჯადოებული წრე არის, რომელზეც
Ucțel Dvatoni, Pata Aro și Dărumel, Madlovaz, Girtiz, Mox Center, sunt Moxene Bistuis, Dvatoni Vladimir Krihadze, are articit cu comentarii, cum am arătat, Madlovaz Girtiz, da, Bolor, Romelic, mea, am jamat, Gergeru, cu Rebulima, Calvator, Nino Michieșul, Ucțel. Când Ahlahan a venit și retrom, s-a surulat Megaciniat, cu regiunea, s-a cantat la Hopa. Am jumat alternativ limon să zrebe bitu gani fileba, da, mat, imis mihedit ramdeni regionica, sa cartonul stiu sa fi mamă. A, vidi mamă, ca la tononino, vreau da mi de izgaș, vere visa smert cu iro, ger arateri argani fileba, ger fat, sam ceaunul zi asupra de sagit, argamonitania, vreau da. Ugă gamonitanet. Și șinagani ce fitri cuați armobidgină, raport mi ceam alib de vai, scola pe cuat roborici nevați armobidgenile, nu am vreau monuale de reacțiune. Arvar mi ce învățat, cuat am să achipăze hrma discuția și ce am să spune. Atoladu, practicul ați ce am asulia, ați alaltit hrăbi de comentarii veganul și let. Rames Horda a matat, că nu credeam să. Da, საკუთარი შეხედულებები კიდევ ერთხელ სამჯავროზე გამოვიტანე, დავინახე მათი ძლიერი მხარეებიც, დავინახე მათი სისუსტეებიც, დასმული შეკითხვები და რაც მომავალში იგივე ვთქვათ ფიქრის განჯის შესაძლებლობას საშუალებას მოუწევს და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა და დიდი პატივისცემა მინდა დაგიდასრულო თქვენ ბატონულად და ყველა მონაწილეს ყველას ვინც რეშმენ გვისმენდა და გუსვა შეკითხვები. Madlobă, Vatonulado, madlobă, webinarii sunt monacile, soria de situit, șeva geamă, trei unde le trebuie, picropro, talia s-a interesat să am o ico, radganat, mi s-a obret, ara zeta pirulat, în problema ze romasatskia regionalizația. Aramet, moxen, no, profesor Mo, Vladimir Vodma, șemuctaza, s-a cum au țori, metodologii, radgamu, amartuli, modeli, modeli misro, Tavit o saubare ara doga, dar federalizații se amatorim schemaze, amatorim modelze. Arametam federalizația s-a putut la daedo, s-a finanțat economicul, s-a putut la bine. Anu, arșemovi parlot, holod, juridiul, gazet, hoti, caget, his, da gamo vide, tu ține la spoluse, s-a finanțat economicul, s-a putut la bine, da, ghidem gamo dinare, vi picră tu că juridiulat rarogor și izleba ca protest. S-a interesat eu asele, batonul Lado, pe smierți, armat genilor, dreșteva, practiculat, economic și social orientația, la actul brief, promare obaș. Și s-a bămeba, și închidem ochișe, cât hăbida, sau că te-ai obținut de bita batonul Lado, te mai interes aseară, o mesi madloba, batonul Vladimir Vladit, când da, batonul Vladimir Papava, când s-a șoale vara magocit, ertop s-a interesat tema, magocit, ertop s-a interesat tema. Madloba anonim urmonațiles, ca gheic nevota, cu totul rândă, viștă, cu exact. Ca o gzele. Dar asta are ea, uite, în economie, ori medicinere, bicizare, s-a cum o să interesă, a să te amuța mea. Rogorul unde a fost test, el tat și tap se buli, s-a bazrodat pe de la lui, uite, el tot bec. Pico Pro, a est mit gomat, batul la drum, a stat se bicoria. E sara lui Marti, vi gata să tot ia amuța mea, s-a dat să facă nebi. Știi loc de n-am zis gata tot, zic, cum am mers, dacă la bați armate, vă smiecție, mă grab, este doi sau, că n-ar retra, gaucit, hazi, am venit mai sau cu unul în garnitare vas, omul îți propune bisa șoale barat, că unda, vrei ce tu s-am dus la tarani.
ამოსავალი თეზისი, რომელიც უნდა და რომელსაც უნდა დაეფუძნოს ფედერალიზაციის საკითხი, ეს არის პრინციპი ფედერაციის და მისი სუბიექტების თანასწორუფლებიანი. Ეს სათქმელად არის ძალიან ადვილი, მაგრამ რა თქმა უნდა ამის მიღწევა არის რთული. Თქვენ ორი ძალიან საინტერესო დებულება წამოწიეთ, თვითუზრუნყოფის საკითხი და ფისკალური თანასწორუფლებიანობა და ჩემთვის რომ ჩავიწერე, აქ გამიჩნდა გარკვეული პროტესტი, რომ დღეს იგივე საქართველოს რეგიონებს გადავხედე, ნამდვილად ვერ გამოვიდა და როგორი განვითარებულებიც არ უნდა იყო დღეს ეს რეგიონები, თვითუზრუნყოფის საკითხის გადაწყვეტა და ფისკალური თანასწორობის მიღწევა. Მაგრამ მე საიდან გამოდიოდი? გამოდიოდი სწორედ აი ისტორიული დაყოფით ჩვენი რეგიონული მოწყობის კუთხეებად, მხარეებად, მაგრამ საფსებით საინტერესო იდეის პრეზენტაცია გააჟღერა დღეს, იდეის პრეზენტაცია მოახდინა პროფესორმა ღლოტმა, რომელმაც შემოგთავაზა ძალიან უნიკალური დაყოფა საქართველოსი. Მე ნამდვილად არ შეუდგები ამის განხილვას, იმიტომ რომ თვითონ მოხსენებასაც არ ქონია იმის პრეტენზია, რომ ეს დამუშავებული საკითხია. მაგრამ ბატონობად ვიტოვებ იმის უფლებას და იმის იმედს, როცა თქვენ გეკნებათ ეს საკითხი მეტნაკლებად დამუშავებული, ისევ ეს პლატფორმა გამოიყენოთ, რადგანაც აგაჟღერდა ეს პირველად და აქ წარმოადგინეთ თქვენი კვლევის შემდგომი შედეგები, იმიტომ რომ ის თეორიული ფუნდამენტი, რაც თქვით, აქ საკამათო არაფერია, ხოლო ამ ფუნდამენტური დებულებებიდან თუ ეს კონსტრუქცია გამოდის, ან რაღაც სხვაგვარი კონსტრუქცია, ამაზე ლაპარაკი თქვენ ალბათ შეძლებთ შესაბამისი კვლევის ჩატარების შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან საინტერესო. შეიძლება ითქვას, ეს მოულოდნელი ელემენტი იყო, რა თქმა უნდა, დღეს გააჟღერეთ. ჩვენ ყველა გარკვეულწილად დავინტერესდით, ამას ეთხოვოდა რეაქცია ჩვენი ვებინარის მონაწილეების და კიდევ ერთხელ ხაზგაუსვამ, რომ ვიმედოვნებ თქვენ ისევ ამ პლატფორმას გამოიყენებთ და ჩვენ სიამოვნებით მოგისმენთ. ერთი რამ არის, მინდა არა მარტო პროფესორ ღლავს მიმართო, არამედ ვებინარის ყველა მონაწილეს. ვებინარების თუ სემინარების უპირატესობა და კონფერენციებთან სამინისტროს მოხსენებებთან ეს არის, რომ კონფერენციაზე 10 წუთია, სპეციალურ სამინისტროს მოხსენებაზე თუნდაც დიზერტაციის დაწყებაზე მოხსენებას მიეცემა 20 წუთი, ხოლო სემინარის თუ ვებინარის ფორმატი იძლევა საშუალებას 1 საათი უსმინოთ მოხსენებას. რაც საფრთხეებით საკმარისია, რომ მოხსენებას თუ კი აქ რაიმე სათქმელი თავის ხვლების შედეგებზე სრულფასოვნად წარმოაჩინოს. რა შეეხება გადასახადების დაყოფას რეგიონულ თუ ფედერალურ გადასახადებას, მართლაც ამ საკითხზე მეც მაგ ნამუშევარი და ასეთ იდეამდე ჩამოყალიბდი, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ ქვეყანა იყოს შეკრული, მოხდეს არა მარტო საბიუჯეტო ფედერალიზაცია, არამედ საგადასახადო ფედერალიზაცია. საგადასახადო ფედერალიზაცია ნიშნავს, რომ როგორც ცალკეული რეგიონი ფედერაციის სუბიექტი, ასევე მთლიანად ფედერაცია უნდა იყოს დაინტერესებული ყველა სახეობის გადასახადის მობილიზებით. ხოლო აქ საუბარი არა იმაზე, რომელიღაც გადასახადი არის რეგიონული და რომელიღაც გადასახადი არის ფედერალური. სიტყვაზე ვთქვათ, საშემოსავლო გადასახადი 90% ჩებოდეს რეგიონში, 10% მედიანად წელიწადში. დამატებული ღირებულების გადასახადი, კარგული თანაფარდობა ასეთი. უფრო შორ შეიძლება წავიდეთ. შეიძლება იყოს არა ერთიანი დონე ცენტრში დატოვების, არამედ დიფერენცირებული რეგიონების განვითარების ყველა დონიდან გამომდინარე. მაშინ რა გამოდის? რომ გადასახადების მობილიზები დაინტერესებულია ყველა. დღეს თუ გადასახადების ძირითადი მამობილიზებელი ინსტიტუცია არის ფედერალური მთავრობა, მაშინ უკვე ასეთი გადასახადების მამობილიზებელი ინსტიტუციები იქნება მთელ საქართველოში, მთელ ქვეყანაში. ამიტომ რაც უფრო მეტად იქნება ჩართულობა და იგივე განცდა იქნება რეგიონს, რომ ნებისმიერი გადასახადი მისიც არის. და კიდევ საინტერესოა მულტიერ კონტროლი. თუ სიტყვაზე ვთქვათ 10%
საშემოსავლო გადასახადის მიზნით ცენტრალურ ბიუჯეტში ხოლო 80% რჩება აბილზე, ეს უკვე ურთიერთ კონტროლიც არის სამხრეთ რეგიონ შორის. იმიტომ რომ მათ მიერ აღკრეფილი ეს გადასახადები ზუსტად უნდა იყოფოდეს 80%-ზე 10%-ზე. Tu ești zuste arihna dațului, zigi ragața, sau sabili maciori, corupția. Amitom e surtiat controlul țihneva sa cum o gazdi. Nu fi crobez zidia, romeli cei leva i os. Sarmut gemini pe care analize bulie, dar stavaria, am se interesat modeli ce nu octava za gamiziara, atunci la dom, germanul imbat copis. Ძალიან მომეწონა შეფასება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, როგორც მეზოდონის რეგიონი, აბსოლუტურად სწორია, სრულად გეთანხმები. Და ერთი საკითხი, რომელიც ცდება ეკონომიკას, მაგრამ აი როდესაც ჩემს ვებინარზე გამოდიოდა პროფესორი ნიკო ჩიხლაძე, იქ თქვიდა ახლაც გავიმეორა. ნებისმიერი რეგიონალიზაციისთვის აუცილებლად თანდები, თუ წინსერები პროცესი შეიძლება იყოს სამოქალაქო ინტეგრაცია. Rom samokhalako integratsiashi igulisqoba rom sakartvelos qela mokhalakes kondes gansta rom sakartvelos mokhalakia es zainteresov ram chemogdavoda potom navadom ro ara etnikuri umtsiretsobebi dasakhlebul regionebshi sadats itini umoralesoba sheadgenenda sakartvelos motsadvel regionebia im sadvresikit kveqanas upro uqoreben vidre im kveqanas romis territoriaze tskhoroben ეს ბუნებრივიც არის, როცა ენა არის. ადამიანების ურთიერთობა საკომუნიკაციო საშუალება ენაა და თუ ადამიანმა ენა არის, ენა სრულყოფილად არის, რა თქმა უნდა ის რჩება მეზობელი ქვეყნის საკომუნიკაციო სივრცის არეალში და ის არ არის სრულად ინტეგრირებული მთელს ქვეყანაში. ამიტომ ესეც უნდა გვახსოვდეს ჩემი ღმართმენით, რომ ნებისმიერ საკითხს კონკრეტული დროს რომელიც ეხება ფედერალიზაციას აუცილებელი არის სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხის გააზრება და სამოქალაქო ინტეგრაციის თვალსაზრისით პრიორიტეტული არის უცნაურეს ყოველისა სახელმწიფო ენის წოდება. Თორე სახელმწიფო ენის წოდება ის ამ ქვეყნის მოქალაქეს არა მარტო ფორმალურ სტატუსით ქონდეს, არამედ რეალურად აღიქვას ის ამ ქვეყნის მოქალაქეა. Aș tăvi să plăcău de acvernis, dacă am tăpă structură pe multe ertoba, aș tăvi să plăcău de a gage binos, amatul imo heles, atu heb da gaigos, aș tăvă să vă mas. E za am mișnoroani. Sam tu harot, trez am spero și sakartolo moi cocileb, tumța tu avirep, dar cu dinamica, se pozitivuria, radganat me, maxim de ba, ჩემი გამოცდილება, როცა ლექციებით მიდიოდი ჯავახეთში, ან მიდიოდი არნეულის რაიონში და ძირითადი საკომუნიკაციო ენა იყო რუსული. ეს არნიშნავს, რომ ეკავური მოსახლეობა რუსულად ძალიან კარგად ლაპარაკობდა, მაგრამ ეს ნიშნავს უბრალოდ იმას, რომ არ სომხური და აზერბაიჯანული მე არ ვიცოდი, ათა ქართული არ იცოდნენ და ამიტომ საკომუნიკაციო ენა რჩებოდა რუსული. Ai ეს განხსენება სადღაც 10 წლის წინამდელი მდგომარეობა, ხოლო პანდემიამდე როცა კი მქონდა ამის შესაძლებლობა, რომ ისე ჩართულიყავი ამ რეგიონებში, ჩემთვის ძალიან საინტერესო მოვლენა დავაფიქსირე, რომ ახალგაზრდების ის ნაწილი, რომელიც მონაწილეობდა სემინარებში ეთნიკურად და მეთნიკურად აზერბაიჯანელი, თავისუფლად ეთყოლებდა ქართულად და მეც მათთან შეხვედრა საუბარი თუ ლექცია ჩავატარე ქართულენაზე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ მაინც ამ თვალსაზრისით დიდი გზის დასაწყისში ვარ. Არც ბატონობს თქვის, რომ ეს რეგიონალიზაციის, თუნდაც ის მოდელი, რომელიც დღეს მან დააჟღერა, ხვალ გადაწყვეტადია, რა თქმა უნდა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას პრინციპული მნიშვნელობა, მაგრამ როცა შენ გაქვს რეგიონალიზაციის გარკვეული სქემა აპრობირებული, დათვლილი და კარგად დასაბუთებული, აი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხიც ბევრად უფრო კონსტრუქციულია, რადგან კიდევ ერთი არგუმენტი გაქვს, როგორ ელაპარაკო ჩვენს პარტნიორებს, რომელიც მაგიდის მოწინააღმდეგე მხარეს იჯდებიან და მათ იქნება თავიანთი პრობლემები წამოჭრილი გადასაყვანად.
Moglet, patova do zale, dimadlova, madlova, care ne-a psa interesul, moxe ne bitus, madlova, webinaris, monacele, sa interesul, comentarii, bitus, da, bitus, bitus, amicieni, webinaris, prevandeli, tema, amotore, sa nam da, șor de bit, indar, ugah se notram, webinaris, șemdeni, șehodra, ca i martoba, septembrie și augustos, tradițional, atvisune. Ara li gamoriți huli, tu umert facând de pandemie, în gomare, barga, oare, webinarii, formatis, dar, gada, videt, septembrie, dar, seminarii, formatze, tunca, vom alci, mi-ar gamoriți hal, tunda țara neri, epidemiuri, probleme, are hos, tu tehnicura, tu promosa, herfebeli, ecneba, obținebili, tu zmainți, ceavata, webinarii, agram, direct, da, picrop, mainți, septembrie, dar, avatina. Tradiționali seminarii formati. Septembrie bolos, ikneba moxteneba, zan sa interesul temazan, chonu, cherchouli kos moxtenebeli da tematikats, tsombilia, amis shesakheb informatsias gagiziareb ukve septembrshi. Minda madloba gitkhat kidev ertkhal patolati webinaris monatsileobs da gasakutrebuli madloba khalobato imnadas, romomats Rondeli spondis, spondidan uzroqo am webinaris elektronuli platformis shouperxebeli mushaoba. Didi madloba khalbatnalerne, qolas gemshidobebi da gisurat zarmatrebs. Madloba. Ar gavzamlebit.